მოსახლეობის კეთილდღეობა ხუნდა აიწიოს. თუ ყველა პარტიის ოფისი დატაქსულია, შენობები დატაქსულია ადმინისტრაციული, ბანკების, ათელაშვილის, ვასაძის, შიოლაშვილის, აი თელი, ესეც დატაქსული უნდა იყოს, ამ ხელას სივრცე რო დაიდე. ესე როგორ შეიძლება რა, რატო არის განთავისუფლება ამ ხელას შენობა რა? მით უმეტეს სანთლები იყიდება, ყველაფერი. ახლა გრანდიოზული შენობა დგას სამება, ხო? და ახლა ეკლესიას უჭირს და მან შენობები ვარემონტოთ ეგრე სად არის? აი გარემონტოს იმას, ვინც ამ ხელა ტერიტორია მოხსნა. აი ეგეც უნდა დაიტაქსოს. საბოლოოდ ბიუჯეტში რო შედის ამ ხელად, ახლა იქიდან ხდება ფულების განაწილება სოციალურად დაუცველი ხალხი ვინც არის და არის მოსახლეობაში, ხო, ზოგი ავანტყოფია, ზოგი შრომის უნაროა, აი აქ ნაწილდება ეგ. აი ეს მოწესრიგი არის დასავლეთში, მეც კი არაფერი. თორე ადამიანები ცოდვილი აქაც არის, მანდაც არის. აი ეს როგორ გადმოინერგოს მანდ. გამორიცხოთ, ეგ გადმოიტანოთ მანდ ჯერჯერობით. არ გამოვა რა. იმიტომ რომ უნდა შეიცვალოს მთლიანად მთელი სამყაროსთან მიმართება ადამიანმა. რა არის სამყარო, ხილული, უხილავი, სახს რა დანიშნულება. მას იცი რა უნდა? თაობა უნდა და თელი რიგ რაღაცას უნდა დააფუძნო. ჩვენთან კიდე სახლი არის როგორც ტაძარი და ახლა ესე ხომ არ არის ახლა იცი? როგორ განიცადეს ხო ადამიანებმა სახლი ჩადეს ბანკში და განიცადეს დაკარგვა. ეს ხომ იმ წესებს რო აყევი ახლა სახლი ჩადებ, ვალი ვერ გადაიხადე და წაგერთმევა სახლი მაგრამ იქნება. და ახლა დამიბრუნეთ ეგ რატო ჩადე? ფული აიღე იმ მიზნით რომ ვერ გადაიხდები სახლს წაიღებდნენ. და აქ მასეთი გამოხტომები არ არის, ვინც რას ჩადებს იქ დაკარგავს, ამაზე არ ჩხუბობს, იმიტომ რომ თვითონ ვერ გაართვა თავი ამას და დაისაჯა. ქონების ჩამორთმებით. ამიტომ ადამიანს სიხარბე უპავს და არა სხვა რამე. და ქალაქი რო გავაწყოთ და მთელი სახელმწიფო, ეს მანდ არჩევნები კი არ არის მთავარი. არჩევნები როგორ ჩატარდება? არჩევნები როგორ ჩატარდება, ვინ მოვა იქა, ისე თავის სახლებს ააშენებენ და როცა უკვე ესეთ დონის ტაქსაციებია, სახლს აღარავინ აღარ ააშენებს, იცი? და თუ ააშენებს, ყოველთვის გათვლის, რაც შემოსავალი მაქვს, აი ეს უნდა ვაკმარო. და აქ კიდე როცა ადამიანი ვეღარ იხდის ამას, თქვათ იყიდა რომელიღაცა მომღერალმა სახლი, აი შემოსავალი დაკარგა ხმა და უკვე აღარ მღერის, აი 15 მილიონი ღირებული სახლი გამოიტანა ბაზარზე და უნდა გაყიდოს. იმას ვეღარ ინახავს. შემოსავალი აღარ აქვს, რომ ის გადასახადი ამ სახლის კუთვნილი გადასახადი დადოს მთავრობაში. ბევრს ხო დამალული აქვს ესა და არავინ არ იცის რა ხდებოდა. მან და ყველა არც ერთ სახლი არ არის დატაქსული საქართველოს. სოფლები მიტოვებულია სახლები, არავინ არ იხდის არაფერს. აი რო დატაქსავე, ან დაბრუნდებიან იმ სახლებში, ან კიდე იცი რა არის, უნდა თვამ წაიღოს ეგა. აბა ბიუჯეტი როგორ უნდა შეივსოს? დღეს საქართველოს ბიუჯეტი რით ივსება, იცით, გადასახადებით, აი იმ გადასახადებით, კომუნალური გადასახადებით და აი ეს სატრანსპორტო გამოდის იქ რა ვიცი რამდენიც იღებენა კაცშვილმა არ იცის და მიზერული რაღაცა საშემოსავლო რო აქვს ხელფასებიდან. ეს მიზერული არის. რამდენი პროცენტი არაფერი არ არის. სხვა დანარჩენი მანდ არავინ არ არის დატაქსული და ბიუჯეტის შევსება როგორ ხდება? არაფერი ვალებია ხო დასავლეთის ბანკების ვალები არის, მან გარღვევა 14 მილიარდი დავალიანება აქვს ლარი საქართველოს მთლიანად და ამის გასტუმრებას რა ვიცი ვინ გაისტუმრებს. და გაიჯეჯილეს მილიონერებმა მან და მაგდენი მანქანები რო ყავს დატაქსე რა ეს ხალხი რაღაცა თავის თავს ხوار დაიტაქსავს ტიპი პარლამენტში როდეს. ამიტომ თავრობა რომ მოვა ცოტა ესეთი გაყენებული ადამიანთა გაერთიანება აი ზოგად იმას დააწესებს ხოლმე და ყველაფერს დაარეგულირებს. ჯერჯერობით არის ამ ხრივ ქაოსი. ველური კაპიტალიზმის რაღაცა ესეთი გაგება ამან და არ ეხება არავინ. ესე გაიგეს კაპიტალიზმის შენი ესე და всё დამანებე თავი. ღობეს დაარტყამენ, სარტყელი თელი ამბავი და არაფერს არ ეხთი იქა რა. ძალიან ბევრი შუქსა და წყალსაც აღარ იხდის მე მგონი მაგით ჯოქს ახტევინებენ. ასე ქვეყნები არ შენდება ჩემო მოკარგებო. ქვეყნების აშენებას იცი რა ისტორია აქვს აქ. ესე კი არის ყო ამერიკა ეხლა რო უყურებთ. ამან იცი რა გაია რა. ამერიკის ისტორიას რო გადახედავთ, გავუწევთ რომ კრიმინალური ის იყო ბანდები და აქ რეკეტი და თელი ამბები იყო და ეს უკვე მთლიანად ფედერაციამ ხელში აიღო და დღეს ამერიკის შეერთებული შტატებში არავინ არ დაგადგება ეხლა რომელიღაცა კრიმინალი, რაღაცა მაფიოზი იცი რა გადასახადი გადამიხადა. ეს ამას აკეთებს უკვე მთავრობა. რაც 30-იან წლებში ამერიკაში იყო, რომ რომელიღაცა უბანში აქვს ხალხს რაღაცა წარმოება იქნება ეს რაღაცა მაღაზიები. იქ უნდა მიგეტანა წილი მაფიოზისთვის იქ კრიმინალური დაჯგუფებებისთვის. აი ეს ყველაფერი ეს შეწყდა, როდესაც ფედერაციული კანონები იარა და ეხლა მთლიანად სახელმწიფო აკეთებს რეკეტს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ტაქსაცია სახელმწიფოს რეკეტი არის ყველაფერში. ამით სიწყნარე კი არის, მაგრამ მატყავებ ყველაფერში და რა აზრი აქვს, ხო?
აი ეს გლობალურად თავრობამ ჩაიგდო ხელში. ერთიანი რაკეტის სისტემა და ამით გადაუკეტა გზა მაფიოზებს. იმათ აღარაფერი აღარ დარჩათ. ვერ დაადგება ვერავინ მაღაზიაში ტიპს რომ მომეცი თვიდან თვამდე ეს თორე იცით ყავს გაგაძრობა. მოკლავ გადაგიწვა მაღაზიას. ესეთ რამე აღარ ხდება დასავლეთში. აი მსგავსი რამე გაგიგიათ? აქ არა ვარ. ეს კინოებშია უკვე თქვენ რომ კინოებს უყურებთ, ეგ იყო რეალური კინო, მაგრამ აღარ არის. ეგ იყო 20-30-იანი წლები რო იწყებოდა შტატების ისა ხო? ხო შეიარაღებები დარბოდნენ. რას ლაპარაკობთ? ესეთი რამე ახლა თუ არის, მთელი განგაში ატყდება დაიჭერენ ციხეში გაუშვებენ. მაგრამ რეკეტი აღარ ხდება. შენ წყნარად იმუშავე, იმიტომ რომ რეკეტი მთავრობას უხდიდა. ახლა ვიღაცამ დაგადგეს, იქ იცი მთავრობის კონკურენტია, იმას დაიჭერენ. და მთლიანად ბანკში მიდის ყველაფერი, სულ აღრიცხვაზეა ყველაფერი, შენი შემოსავალი სულ ყველაფერი, ვერ დამალავ ვერაფერს. დამალავ ტყავს გაგაძრობენ, დაგიჭერენ ციხე ამაგაზე. იგივეა რეკეტიორი, ხო, დაბალ დონეზე, არ გადამიხდი მოკლავ. იგივეა მთავრობა, არ გადაიხდი დაგიჭერ. აი ესეთია ცხოვრების წესი დასავლური. ხო, და ამიტომ არის აქ ყველაფერს კაპიქს მნიშვნელობა აქვს და უშრომელი აქ არაფერი არ არის. აქ წურბელები არ ცხოვრობენ. აი ერთმანეთის კმაყოფაზე არ არიან. აი დედაშვილი შვილი არ არიან ესე. და ერთი შეხედვით მოგეჩვენება ეს რაც ცივი ქვეყანა არის. აბა სხვანაირად ვერ თუ ეს სისტემის გამოცვლა გინდა, ესეთია, სხვა არ არის. თუ არა და უბრუნდები ისე ამ ხევისბერულ რაღაც თემობრივ ცხოვრებას რაც საქართველოში არის და მთავრობა განიხილება როგორც მიპატრონე, მაჭამე მასვი. აქ კიდე ამ სეთ ქვეყანებში მთავრობას ვინახავთ, რატო ორგანიზაცია გაუწიონ და თვალყური ადევნონ პოლიციასაც და ხალხი აფინანსებს და აბსოლუტურად ყველაფერს ხალხი აფინანსებს. მთავრობას ფული საიდან აქვს? მთავრობა ხო ეს პირობითი შეფარდებითი ცნება დღეს ეს არის, ხვალ შეიცვლება. და სისტემა ისეა შექმნილი, რომ იმ სისტემაზე ყველა იმ სისტემის გამხორციელებელი არის, აი კანონებისა და იმ კონსტიტუციისა. და დიფერენცირებაც და დაიწყო ცხოვრება, მორჩა. ამას ვერავინ ვერ შეცვლის, ხო? თუ რაიმე ესეთი კატასტროფები არ მოხდა. და აქ ეს გარანტია არის სიწყნარისა, რომ შემოდიხართ ესეთ ქვეყანებში. და გაუსაძლისი შრომა არის ახლა, ისე ვერაფერს ვერ გააკეთებ. შენ მარტო შენზე ხარ დამოკიდებული, სხვა ვერ დაგეხმარება გამორიცხულია. და მიზერული დახმარება ეგრეთ წოდებული ვერაფერი, ესეც როგორია, იცი? აი, რა ვიცი, ეს არის სიმბოლური. ახლა $500 რო დაუნიშნავ ველფერზე, იმას, რა ვიცი, ეს სასაცილოა რა. ამიტომ ადამიანი ველფერზე არ ჯდება და ცდილობს სამსახური და ყველანაირად ჩაებას და ხელფასი ქონდეს. ყველა ქვეყანებში ხო არის შემწეობა სოციალური დახმარება. ეს არის კაპიკები. სახს ვერ შეინახავ მაგ დახმარებით. ამიტომ სუბსიდირებულ სახზე უნდა იჩარიჩო შეეტენო, რომ ნახევარი მთავრობამ გადაიხადოს. მთავრობა კი არ ხდის მაგას, კიდევ ვიმეორებ, ხალხი მთავრობა აწესრიგებს და ანაწილებს. ის არის გამნაწილებელი. შედიხარ იქ იმ სისტემაში, აგირჩიეს და უნდა გაანაწილებ კარგად. და სისტემიდან გადახვება ისჯება. ვერან ვერ შეცვლის მაგას. აი ეს ბერმა არ იცის. იცით რა არის, ჩვენ შეიძლება კაი პოეტი ვიყოთ, კაი მწერალი, მაგრამ ცხოვრება არ გვესმოდეს. ლექსების წერა ცხოვრების ცოდნა კი არ არის. და გამოთაყვანებულები არიან პოეტები თუ შეხედა, ელემენტარულ რამეში ვერ ერკვევიან. ასევე ხელოვანი ხალხი ძალიან ბევრი. იმიტომ რომ ცხოვრება რო ისწავლო, ეგ და ბევრი რაღაცები, აი ყოფიერება რა არის, როგორ არის, როგორ მოწესრიგება. აი უკვე გავდივართ უკვე ნელ-ნელა უკვე იქით შემეცნების იმაში გავდივართ, შემეცნოთ ეს რა ჯანდაბა არის. და გაიწვევს ნერვიულობას, ცხოვრების უცოდინარობა, განერვიულებს, ეს რატო ხდება? ვაიმე ეს რა, უსამართლობაა. და ვერ ხვდები რა, რატომ არის ეს? ესე იგი შენ სხვა წარმოდგენა გაქვს ცხოვრებაზე და არ სრულდება შენი წარმოდგენა, არ ემთხვევა იმ რეალობას, რომელშიც ცხოვრობ. და როგორ აღშფოთებული არიან უსამართლობაა, ესე მომექცნენ, ისე მომექცნენ. მთლიანობაში ყოფიერების სისტემა შესწავლილია ქვეყანაში. ეს მარტო ხელეწიფება გარკვეულ ჯგუფს, ხომ? აი რო სწავლობენ, ხო ეგრე წოდეთ. მასა ენდობა ამას დასავლეთში და მიყვება ცხოვრებივით. ის ამაზე არ ფიქრობს, სამსახურზე უნდა იფიქროს და არა ყოფიერების შეცვლაზე. საქართველოში ნახეთ რა, სრულად განსხვავებული ის არის რა. ეს არის რაღაცა ხოროვა, რომელსაც საქართველო ქვია და მოსწრებაზეა ცხოვრება მანდა. არ არის რაღაცა სტაბილურად მოსწრებაზე, აი ვინ მოასწრებს ცხოვრებას და სასწრაფოდ რაღაცა მოიმარაგოთ. და ამის გამოსწორება ახლა რა ვიცი რითი მოხდება. იურიდიული ცხოვრებას კი არ სწავლობს, ცხოვრების ყოფიერების შემსწავლელი გარკვეული ჯგუფი ადგენს ჩვენი ყოფიერებას, ცხოვრების მოწესრიგებას და იურისტები ამას იცავენ. იურისტი იცავს ცხოვრების იმ წესს, რომელიც მას დახვდა. იურისტი ცხოვრებას კი არ აწესებს. ხო, რა არის იურისტობა? კანონიერი გზით ცხოვრება. კანონის დამრღვევს მიუთითებს იურისტი, რომ ეს კანონით იცხოვრე.
და ვინც არღვევს, ანუ ხელს უწყობენ ან რაღაცა, ამას უკვე ადვოკატები აკეთებენ. იურიდიული ფორმა იმ ადვოკატებისა, რომ ეს დაიცვას და დაუმტკიცოს, რომ ამას ცხოვრება არ დაურღვევია, ცხოვრების წესი და ის კანონი, რომელიცაც მივდევთ ჩვენ, ეს ამას არ დაურღვევია. და ამართლებს ადვოკატი ამას, გამმართლებელი არის. და ასევე ადვოკატმაც უნდა იცოდეს თავის ქვეყნის ცხოვრება. ესენი ვალდებული არიან ისწავლონ. ხო, როგორი ცხოვრებაა ჩვენთან? რა ცხოვრებაა? ხო, თეორიული ცხოვრება და პრაქტიკული. საქართველოში თეორიული ცხოვრებაა. წამყვანი პრაქტიკაა და არა თეორია. თეორიაში თითქოს ყველაფერი გვაქვს ჩვენს, პარლამენტიც გვაქვს თეორიაში, მინისტრები გვყავს თეორიაში, იურისტები გვყავს თეორიაში, სასამართლოა თეორიაში, მაგრამ რეალობაში არაფერი არ სრულდება. და ეს არის გაუგებრობა. აი ეს თეორია საიდან არის მოტანილი? იმიტომ რომ რეალობა სხვა არის, თეორია სხვა არის და გაუგებრობაც მაგიტომ არის. ესე იგი რეალობის შესატყვისი თეორია ჩვენ არ გვაქვს. ესე იგი სხვისი თეორიით ჩვენ რეალობას ვერ ავაშენებთ. ეს თეორია დასავლეთის არის. აბსოლუტურად აი რო წაიკითხოთ ნორმალურია ყველაფერი. წუნი არ დაედება საქართველოს კონსტიტუციას. ხო გავეცანი მე. არ დაედება მაგას. უბრალოდ ამ კონსტიტუციით ცხოვრება შეუძლებელი არის. და ვერც მაიძულებ ამით ვიცხოვრო. ხო უჭირთ. იმიტომ რომ ეს გარედან არის შემოტანილი. თეორია ეს იურიდიული განათლება საქართველოს ისტორიაში არ ქონია. არიციან რა არის. იურისტი ხო აწესერგებს ამას, ყველას ყავს თავისი ეკონომისტი, აი პატარა დაჯგუფებასაც, პატარა წარმოებას რო აშენებს კაცი ორგანიზატორი, მას ბუღალტერი ჭირდება. ჭირდება იურისტი, რომ მოაწესერგოს ეს ყველაფერი. ეს ორგანიზატორია ყველაფრის, მაგრამ მას ფინანსური საქმეებში სპეციალისტი ჭირდება. ამისთვის არის ეკონომისტი, ბუღალტერი. ხო აწარმოოს ეს მთელი ფინანსური ოპერაციები და ასევე ჭირდება იურისტი, რომელმაც უნდა დაიცვას გარე შემოტევებისაგან და შინა რაღაც მტრებისაგან, აი სისტემა, რომელშიც ამათ უხდებათ ურთიერთობა, ხო? აი საქართველოში ხო ყველაფერი არის, აი წონი არ დაედება თეორიაში. სახელები ყველაფერი გვაქვს, კონსტიტუცია, პასპორტი, მაგრამ რეალური ცხოვრება აბსოლუტურად ეწინააღმდეგება იმ თეორიას, რომელიც მანდ არის და ვერა და ვერ ჩაჯდა თეორია პრაქტიკა. რაც დასავლეთში არის. აქ პრაქტიკა თეორია სინთეზირებული არის. არ ეწინააღმდეგება აქ თეორია პრაქტიკას. იმიტომ რომ იმ თავითვე ყოფიერები და ნამოსული არის ეს. ესე იგი თეორია, რომელიც შემუშავდა, პრაქტიკაში განხორციელებული თეორია არის აქ. განხორციელდა რეალობაში და როცა შენ ამას არ ღვევ, აი მოგიწოდებენ რომ გაასწორე. და ვერ ეკამათები. და საქართველოს ქართველებს გაერთიანებას ცხოვრების სხვა გაგება აქვს თავში. და ვერაფრით ვერ ეგუება რა ხდება მანდ, აი ვერ გაუგიათ რა არის მაგალითად მუდმივი მოსამართლეების. ეს ხო ქართული მასში არ არის, ეს დასავლეთიდან არის. ამერიკის და იმის მოდელები ბაძავენ არჩევნების მოდელი გერმანული, ევროპული. კაცო, გერმანული და ევროპული თეორია მოდელისა მე გამომადგება? ჩვენი რეალობა ხო სხვა რეალობა არის. და არ გამოჩნდა ადამიანების ჯგუფი, რომლებიც ჩვენი რეალობის შესატყვის თეორიას მოიღებენ და მოარგებენ. და ამიტომ არის ჩვენი ას წინააღმდეგობაში რო ვართ. ასევე შემიძლია ახლა რელიგიური მასშტაბიც გადავიტანო ეს. არის ესეთი სახელით ქრისტიანობა საქართველოში, ხო? აი ეს ჩვენია. ჩვენია რას ნიშნავს? ჩვენეული რწმენით მიღებული არის ეს? იმიტომ რომ ერთია ყველასთვის სავალდებულო ღმერთის მსოფლიოში. ერთია. ხო ვიღაცა გამოხდება, თუმცა ისეც იტყვის რომ ერთია. განსხვავება არის ღმერთის ინტერპრეტაციებში. არავინ არ უარყოფს მრავალღმერთიანობას, არც ბუდიზმი, ერთი მსოფლიოში და ისლამი, ქრისტიანობა. პოლითეიზმი არც ბუდიზმში არ არის. მრავალი ღმერთები. ინდუიზმის შეიძლება თქვას ეგა რაღაც მრავალი ღმერთი კი არ არის, ავატარებია. ეგ არ არის ღმერთი. ერთი არის იქაც, ბუდა, აი და იმის ავატარები არის, ესე იგი გამოვლენება ჩვენეულად თეოფანია ღმერთის, ხომ? აი ინკარნაციას აღიარებს და იმიტომ ის ინდუიზმი. მოკლედ, პოლითეიზმი მსოფლიოში არ არის. აი ეგვიპტე იყო კლასიკური მაგალითი პოლითეიზმისა. ანტიკური საბერძნეთი და რომი იყო კარგი კლასიკური კიდე მაგალითი პოლითეიზმისა. მრავალღმერთიანობა. და ცნობილია პავლემ, რომ იმოგზაურო მაქსივცეში, გაუგნებული დარჩა იმდენი ტაძრები ნახა და ნახა კიდე ტაძარი, საკურთხეველი, რომელსაც მიწერებული ჰქონდა უცნობ ღმერთს. უამრავი ხო აღმოაჩინეს, კიდე რომელიც ვერ აღმოაჩინეს, დადეს სამსხვერპლო და მიაწერეს. ეს არის უცნობი ღმერთის, რომელიც ჯერ ჩვენ არ ვიცით. ხო და ამით ისარგებლა პავლემ რომ ქრისტეზე ლაპარაკობს. მაგრამ ეს იმას კი ანიშნავს, რომ ღმერთებს კიდე პანთეონში ერთი ღმერთი მიუმატა. აი ამას რომ იქადაგებ, ის დაჩრდილავს ფსევდო ღმერთებს ადამიანის მიერ შექმნილს და
ესე წამოვა წინა პლანზე. მოკლედ, სოფლიოში სამყაროში არის ერთი ღმერთი. არ შეიძლება იყოს სამი ღმერთი. ხო, არ შეიძლება სამ ღმერთს შეექმნა ერთი სამყარო, ხილული სამყარო. თუ სამი ღმერთი არის, სამი განსხვავებული სამყარო იქნება. ვინაიდან მოცემული არის ერთი სამყარო, ხილული სამყარო და არის უხილავი, ჩვენ ხილულ სამყაროზე ვაკეთებთ ახლა აქცენტს, არ შეიძლება ეს შეექმნა სამ ღმერთს. თვითონ სამყარო მეუნება, რომ გამოვრიცხოთ პოლითეიზმი, მრავალღმერთიანობა. ნორმალური ჯანსაღი გონიერი ადამიანი, რომელიც კლასიკური ლოგიკის კანონებით ხელმძღვანელობს, აუცილებლად მევა იმ დასკვნამდე, რომ სამყაროს ერთი პატრონი უნდა ყავდეს. და ესეც არის, ამიტომ რომ სამყარო ერთია. ხო და ამ ღმერთის მიგნება ადამიანს თავისი ძალებით არ შეუძლია. ვერ მიაგნებდა ამას. გითხარით რომ ეგვიპტეში კლასიკური ის იყო წარმართული გაგება. რა ღმერთი აღარ იყო, ხო? და როგორ არ გამოხატავდნენ ღმერთის იმ გაგებას, რომელიც რა ვიცი, არის ყველანაირის იყო, როცა გამოსulis წიგნს სწავლობდით, იქ პირისპირდება ნამდვილი, სწორი, ცოცხალი ღმერთი, აი ამ ცრუ ღმერთებს. დღესაც 21 საუკუნეში სახელმწიფო არ არსებობს პოლითეიზმით ხასიათდებოდეს. ოფიციალურ დონეზე ვიძახი. მაგრამ პოლითეიზმი დატოვეს მასების დონეზე. და ეგრეთ წოდებული პოლიტიკურ დემოკრატიული პლურალიზმს დაემატა რელიგიური პლურალიზმი. და ეს გამოცხადდა როგორც რაღაც კულტურა. და ეს შეცდომაა. სამაგეროდ წინა პლანზე არის პლანეტის მოწყობის ჰუმანური გაგება. ესე იგი, ღმერთი თუ მოვხსენით, ღმერთის ადგილი ვიღაცამ უნდა დაიკავოს. ეს ვიღაცა არის ადამიანი. და ასე მიიღო ადამიანმა ღმერთის სტატუსი. ადამიანთა გაერთიანებამ აქცია ესე ჰუმანურ დემოკრატიული წყობის სვლა დაიწყო დედამიწაზე ბოლო 100 წელია. ამას ისტორია აქვს, ჯერ ანტიკიდან მოდის და მერე ნელ-ნელა იღებს იმ ფორმას და ეხლა მკაცრად ჩაჯდა ყველაში, რომ ღმერთი როგორც შემოქმედი სამყაროისა არის, მაგრამ იცი რა არის, თავისთვის არის. მეორენი არ არის. ამიტომ ხილული სამყაროს პატრონი არის ადამიანი და ადამიანთა გაერთიანება. ამიტომ ადამიანი განვითარდა თანდათანობით და მივიდა ისეთ წერტილში და ისეთ საუკუნეში, რომ უაღრესად გადაზდის თავზე ცოდნა. ყველაფერი ამოწურა რა და როგორ არის, იცი? აი, მოკლედ პირდაპირ აი წუთი-წუთზე 60-ში შევალთ. მიწიერი 60-ს ქადაგებენ. ამიტომ ვინც მიწიერს 60-ს ებრძვის, იმას ებრძვიან ეს ჯგუფები. მიწიერ 60-ს ებრძვიან ის რელიგიები, რომლებიც გაბატონებულია აზიის ქვეყნებში და ამაში და ეს ვერ მოუთმენიათ დასავლეთის ჰუმანიტარულ წრეებს, ამერიკის შეერთებული შტატების თამადობით და უტევენ ასეთ ქვეყნებს. ასე რომ ყველა დაუწუება ამას, დაუწვა ყველა. აი ეს მდგომარეობაა ახლაც თქვათ საქართველოს მაგალითზე რო განვიხილოთ. საქართველოს როგორც რელიგიური ქვეყანა მართლა გაბატონებულია და არის მონოთეიზმი. არ არის პოლითეიზმი საქართველოში სახელმწიფო დონეზე. მაგრამ დიფერენცირებული პოლითეიზმი სახეზეა. ყველას თავის წარმოდგენა აქვს ღმერთზე, კუთხური შერეული, ტრადიციები, ადათ-წესები, მამა-პაპანიშჩოები, მართალია ზოგადი ყველას ერთი აქვს. მაგრამ პოლითეიზმის გარკვეული სახე არის, როცა უამრავ ხატებს მიქმნი. უამრავია. ეს ერთგვარი ავატარები არიან ხატები, ქართულს იმას შემოვიდეს, ავატარებია ხატები, ხო? და განასულიერეს. ესე იგი, სახეზე არის რელიგიური სახელმწიფო დონეზე მონოთეიზმი, ერთი ღმერთის არსებობა, მაგრამ მასებში პოლითეიზმია. და ფერხდება განვითარება. დასავლეთში თლიანად რელიგია არის როგორც კულტურა და დაქვემდებარებული იმ ჰუმანიტარულ კონსტიტუცია კანონებს, რომელიც შეიმუშავა სოფლიო ჰუმანიტარული განვითარების აი ჰუმანიტარებმა. და ადამიანი გამოაცხადეს ერთადერთ ღირებულებად ბატონ პატრონად ამ ხილული სამყაროისა და თავარი არის ახლა კიდე სწავლა განათლება, შეიძლება ადამიანმა კოსმოსიც დაიპყროს, მარსიც, ყველაფერი და კიდე ახალი რაღაცები აღმოაჩინოს. გამრავლების სულ სხვა ფორმებზე გადავიდეს ადამიანები. ხო, აღარ დაჭირდება ადამიანს გამრავლებისათვის ხალი კაცთან იყოს და ამდენი ტანჯვა. სოციალური კონფლიქტების მიზეზი არის სწორედ ჩამორჩენილობა. როგორ მოხსნათ სოციალური კონფლიქტები, ქალს აღარ უნდა დაჭირდეს გათხოვება ბავშვის გულისთვის. ბავშვს ისედაც აიყვანს ლაბორატორიიდან დონორის სპერმები და ასე შემდეგ. ქმარი რა სჭირდება? აი აქეთკენ მიდის ყველაფერი. და დაკარგა ქმარმა და ცმულმა ის ფუნქცია, რაც ღმერთმა დააწესა. აი ჰუმანიზმმა რა გააკეთა. ესე იგი, გავედით ჩვენ ისეთ დონეზე, რომ ევოლუციის თანახმად ცხოველიდან ადამიანი შეიქმნა და ეხლა ისეთ ფაზაში შევედით, რომ ადამიანი არის გამოცხადებული ცხოველი, დაბლა მივდივართ.
გაცხოველების გზას დავადეკით ისე რომ ვერ ვხედავთ ამას. და ეს ცხადდება სოფლიო მიღწევად. კაცობრიობის მიღწევა თურმეს. გამთავისუფლების ყველანაირი ისეთი იმეებისგან. მაშინ რატო არის ესეთი შიგადაშიგ მაინც ეს წარმართული რაღაცები გაბატონებული? ვინაიდან ადამიანს ეს სჭირდება, სახელმწიფო უტოვებს ადამიანს როგორც ძველი გადმონას რელიგიური წარმოდგენებთან ურთიერთობას, რომელიც კულტურად აღირიცხება და როცა იქნება მოვა თაობა, რომ ამასაც ვარს ეტყვის. ამიტომ არსებობა გააჩნია მჭყიბაობას, მკითხაობას, იქითაც ძალებთან ეს კულტურა და ეს ქვეყანას არ ანგრევს, ფიქრობენ ესენი. და უქვემდებარებენ ყველაფერს, დაქვემდებარებულია ზოგად ჰუმანურ კონსტიტუციას, რომლის სათავეში ადამიანია და საშიშროებას ეს არ წარმოაქმნის. პირიქით, დატაქსავენ ამას და რომელიმე ვიღაცა მჭყიბავი თუ რაღაცა ფულს რო იღებს, მთავრობაც წელში უზის. აი ამ მოცემულობაში ვართ დღეს მსოფლიო. ეხლა აქ ქრისტიანობა, საქართველოს დააკვირდით რა. საქართველო არის სახელმწიფო დონეზე რელიგიური, სახელმწიფო დონეზე არის. ამერიკა არ არის სახელმწიფო დონეზე რელიგიური, არც კანადა, არც ავსტრალია, არა. სახელმწიფო დონეზე აქ ჰუმანიზმია. ცენტრში ადამიანია. ეს დაბალ საფეხურებზე არის რა, რომ რაღაცა გჭირდება კულტურა და ჰუმანიზმი რას კარნახობს? ყველა ადამიანი დავტოვოთ თავის უფლებებში. უნდა ქვის თაყვანისცემა, დაანებერა თავი. უნდა თქვათ სექსუალური ცხოვრება არატრადიციული, დაანებე თავი. ასე იგი, ღმერთის ადგილი ადამიანს აქვს, ადამიანთან გაერთიანებას და ისინი უთითებენ ადამიანებს ცხოვრების წესს, ისინი უდგენენ ადამიანს როგორ იცხოვროს, რა გააკეთოს და თითქოს ეს შერაცხული როგორც სრული თავისუფლება. აი რაღაც ნახეთ სატანა როგორ მუშაობს. და საქართველოში ამას ებრძვის და ეკამათება რელიგიური სივრცე. და არ იღებს დასავლურს, არ იღებს არაფერს, იმიტომ რომ ტანში აბიჟინებს. არც თუ საფუძვლოდ. ეხლა არც ერთი და არც მეორე არ არის სწორი. აი არც რელიგია საქართველოში და არც ჰუმანიტარული რელიგია ევროპა ამერიკაში. მაგრამ ეხლა რომელი უფრო გვაძლევს ჩვენ, ვინ უფრო ხელს უწყობს სამყაროს ავიდეს იმ მიმართულებით ანტიქრისტეს ის რო შეხვედრა რო ქვია. რა თქმა უნდა ჰუმანისტური დასავლეთი. აი გაფერხებს საქართველოში. ქრისტიანი ეხლა ვერ გახდება სახელმწიფოები, ხო? ქრისტიანობა უკვე გავიდა ინდივიდუალური ის არის და აუცილებლად უნდა ეძებოს ადამიანმა თავისი ძალებით და რწმენით და ასე შევიდეს იმ ოჯახში სოფლიო ეკლესია რო ქვია წევრად. და ეს სუფთად ინტიმური საკითხი არის. ეს სახელმწიფო დონეზე არ წყდება. სახელმწიფო დონეზე რო წყდებოდა, ყველას გაუადვილდება ეგა. ქრისტიანობა ამერიკაში სახელმწიფო დონეზე არ წყდება. ეს შენი არჩევანია. ამერიკაში სახელმწიფო დონეზე წყდება ჰუმანიზმი, დემოკრატია, ცხოვრება აქ. აქ ბედნიერება, აქ მუშაობა, აქ ფულის კეთება, აქ ყველაფერი, განვითარდება ტექნიკა, განვითარდება ყველაფერი და ჩვენ აღმოვაჩენთ კიდე აქ არ დაქვნეთ ადამიანს, ყველაფერს გარდაქვნეთ. ეს ისე მიდის და მიდის. ამაშია დასავლეთი. და შესაბამისად გასაგები ეს საითკენ წაგვიყვანს, ხო? ახლა ამ ვითარებაში საქართველოს და აზიის ქვეყნები ჩამორჩენილები არიან და შეჭირებაც იმიტომ არის. რომ მთლიანად ეს რელიგია, რომელიც აზიაში არის და აზიის კონტინენტზეა საქართველოს, ეს აფერხებს საქართველოს ჰუმანურ განვითარებასაც კი წინ წლებში. მან ვერ გაიგებ არც ჰუმანიზმი. ღმერთი ხო არ არის საქართველოში. ახლა ნამდვილად არ არის, ახლა მან აი ესეთი ქრისტიანული ცხოვრება და არც ერთ სივრცეში. და არც ჰუმანურია. ჭიდილი მანდმედის რელიგია ჰუმანიზმი, რომელი გაიმარჯვებს. ოპოზიციაც სწორედ ეგ არის, ჰუმანიზმის დამცველები გამოდიან სეკულარები, გარკვეული ჯგუფი და უტევს რელიგიას, რომ ეს გადააქციოს რელიგია დაიქვემდებაროს ჰუმანიზმმა. ისინი კიდე ამას არანაირად არ იღებენ. აი ეს ბრძოლა არის საქართველოში. და ეს როგორ დამთავრდება? აუცილებლად ჰუმანიზმის გამარჯვებით. მაგრამ დრო უნდა ამას, იმიტომ რომ დასავლეთ ესია და დასავლეთში ინტეგრირებული თუ უნდა იყოს საქართველო, თუ არ იქნება ეს განადგურდება, აუცილებლად გარდაიქმნება ეს. და ისევე დაიქვემდებარებენ საქართველოში ჩვენ ერთ დღეს გარკვეული ჯგუფი რელიგიას, როგორც სოფლიო ამერიკაშია დაქვემდებარებული. ეგენია კონტროლებენ მთავრობა. და სიწყნარიც არის. რელიგიის ყველა ფორმები და ამერიკაში იცით რომ ყველანაირი ფორმაა რელიგიის. ყველა. ქვის თაყვანისცემაც არის, კრიშნაიზმი, ბუდიზმი, ისლამი, ქრისტიანობის ყველანაირი დენომინაციები. მაგრამ ესენი ამით არ ქმნიან. აბსოლუტურად. ყველა ერთად აღებული აღიარებს დემოკრატიული ცხოვრების იმ წესებს, რომელიც კონსტიტუციით არის გათვალისწინებული ამერიკის შეერთებული შტატებში და მთელი ეშხებით სარგებლობს ნებისმიერი პასტორი ამერიკის კონსტიტუციით. ეს იქნება ქრისტიანი, ეს იქნება ბუდისტი თუ ეს იქნება მუსულმანი. მთელი ეშხებით. თავისთვის თამაშობენ ამ რელიგიურობანას. და ყველაფერი ეს ამზადებს რას? ანტიქრისტეს
უმზადებს პერიოდს ეს დასავლეთი. საქართველო აფერხებს და აღას როგორ დაუშვებენ. ასე რომ ან განადგურდება მოსახლეობა, ან შევა იმ ინტეგრაციაში, რომელიც უკვე დასავლეთში არის. ესენი ამათ როგორნიათ ქრისტიანები არიან, ძალიან ცდებიან. რომ მათ ახლა ღმერთი ერთი რო არის, არავინ არ იცნობს მაგას და ახლა რანაირად როგორ უნდა გავიცნოთ ღმერთი, როგორ მოვიდეს ჩვენამდე ღმერთი, ან ჩვენ როგორ მივიდეთ მასთან, შიოლაშვილი მეგუყვანს. ძლიერი რელიგიური სახელმწიფო შეიქმნა და გარკვეული ჯგუფის ადამიანის ინტერესებს იცავენ. მთლიანად არის ხალხი გაუბედურებული. ძალიან ეშხებით არიან ჰუმანიზმის იდეებს პარლამენტის ყველა წევრი აღიარებს და მთლიანად იცი არიან რა, ცხოვრობენ რაღაცა ევროპულ დონეზე. და მოსახლეობა შედენეს რელიგიაში. და რატო მოაწყობ ცხოვრებას ახლა მოუწყებ ჯოქს უნდა დაბნელება და აგერ რელიგია და დაბნელდი. ამით არის გამოწვეული პასიურობა სახელმწიფო მთავრობისა, რამე გააკეთონ მანდ. გამოთაყვანებული მრევლს რა უნდა გაუკეთო, ახლა ამას უშენო რაღაცები და ირბინოს ხატებით. იარე ხატებით, რა პრობლემა. ნიკოლოზის მრევლს არაფერი არ ჭირდება ცხოვრება. მთავარია ნიკოლოზი ყავდეთ, ბერი ნიკოლოზი. და იბღავლონ მან და ნარიმანი მეფეს გაუმარჯოს და ხო ბღავიან. ასევე მართლმადიდებელი ბნელი ხალხი, რომელიც შიოლაშვილს გაუმარჯოს. გვაკურთხე და ეგ არის. რადგან ცხოვრება, რატომ მოგიწყო? აი რით არის განპირობებული პასიურობა სახელმწიფო სტრუქტურებისა, მინისტრები, პარლამენტი ჩაიქნეს ხელი. თვითონ კი ცხოვრობენ, ჰუმანიზმს ეზიარენ, მათი შვილები თვითონ საზღვარგარეთ. ეგენი ზურს უკან დაცინიან და ქირქილობენ რელიგიური ნაწილს, რომელიც საქართველოში ასეთი დიდი რაოდენობით არის. და გონიათ ახლა არ დაცინეს გუბაზა და ისინი ამ რელიგიას? რა არ დაცინეს რომ? უბრალოდ რა საჭიროა ამ შეგონება ჯანდაბანდა ესენი ჰუმანიზმს აწვევიან. ჰუმანიზმი და დასავლეთის ჰუმანიზმი. რელიგიის დამცველები გამოდიან, რომ დასავლეთის ჰუმანიზმი არის გათახსირება და ჩვენ ლაპარაკობს მართლმადიდებლობის წარმომადგენლები, ჩვენ ვიცავთ ჩვენ ერს გათახსირებისაგან. ამ დროს გათახსირებული ერი და რა დაიცვეს მე ვერ გავიგე. ვინ რას იცავს მანდ? გაუგებარი არის. აი ამ მდგომარეობიდან, რაც ახლა საქართველოსია შექმნილი, ერთობ ძალიან ძნელია გამოსვლა. ძალიან შეუძლებელი არის. სასწაული უნდა მოხდეს. ადამიანური ძალებით ეს არ მოხდება. არც რაღაცა ჯგუფის პარლამენტში შესულით. გამორიცხულია. ადამიანს ეგ არ შეუძლია. სახელმწიფოს არ აწყობს ადამიანები. თუ გონიათ რომ ამერიკაში ადამიანებმა მოაწყოს სახელმწიფო ძალიან ცდებით. აი ეგ არის უცნაური როგორ ხდება რა. ადამიანი მიდრეკილი არის მაიმუნობისკენ. ცოდვილი ბუნება ეგრეა. ამიტომ რა აკავებს ამას რა, რომ აი ესეთი განარქია არ არის თქვათ ევროამერიკულ ქვეყნებში. და უფრო აზიაში არის. აზიაში ძალადობა არის, რელიგიური დიქტატურაა და ამით არის დაკავებული. საბჭოთა კავშირში კომუნისტური დიქტატურით იყო წესრიგი შენარჩუნებული. მთლიანობაში მთელი დედამიწის ეს ღერძის გაატრიალე ამას ვინ აკეთებს? თავისით დადის დედამიწა ორბიტაზე ესე კარგად არც ერთხელ არ აცდა გზას? თავისით? ვინ აყავს ამას შოფრად? რომ გაივლის და ლამაზად დაარტყავს წრეს, ისევ შეასრულებს მუდამ და ყოველთვის ამ წესებში ზის. ვინ ადგენს ამ კანონებს, ვინ? კანონი თავისთავად როგორ შეიქმნება? დედამიწამ როგორ შეიძლება თავისთავად ღერძის გარშემო იტრიალოს, მზის გარშემო ორბიტაზე იტრიალოს და ასეთი ნორმალური დაშორებით იყოს მზიდან, რომ არც დაგწვას და არც გავიყინოთ. ეს თავისთავად ამას როგორ გააკეთებს, არ გადამრიოთ. მანქანა თავისთავად წავა, მანქანას სჭირდება წამყვანი ადამიანი. და თუ ადამიანი არ ზის, ავტომატი ადამიანის მართავს პულტით სხვაგან არის და ის მართავს. თვითმფრინავი თავისით კი არ მიდის. დედამიწიდან მართავს სადისპეჩერო და ზის თან კაბინაში კაცი და დაფრენას ხემძღვანელობს. თორე ესე კურსით მიწიდან იმართება. და ჩანს რომ თითქოს ის თავისით მდის. ასე შეიძლება მოეჩვენოს ადამიანს რომ აი მანქანა თავისით მდის, არა მას მართავენ. აი ესევე უხილავში არის ღმერთი, როგორც უხილავში არის ავტოპილოტი. არის თვითმფრინავი ავტოპილოტით იმართება. ის იმართება ბაზა არის ერთი რომელიც არ ჩანს და ჩვენ ხედავთ რომ ეს რობოტი თავისით დადის. და ამას რომ მივიღებთ რომ ეს არის რობოტი გავაღმერთოთ. აი რაღაც ამდაგვარი არის დააკვირდით დედამიწა ხილული სამყარო და ღმერთი რომელიც არ ჩანს. არა ჩანს. და ის აკონტროლებს ყველაფერს. სახელმწიფო აბსოლუტურად ყველაფერს. ჩვენ კი გონია ჩვენ ვაკეთებთ ამას. ამიტომ არის ვინც ღმერთის ნებას აღიარებს და ჩაჯდება, უკვე სიმშვიდე შემოდის. იყო ამის მცდელობა, ამის მცდელობა ქრისტიანობის გავრცელება, თქვათ იმ მასშტაბებით, რომ ამან მიიღოს საყოველთაო ხასიათი. არ იღებს არავინ სახელმწიფო დონეზე. არ იღება და აგერხება, არ არის პრობლემა. რა პრობლემაა? ხლა ქრისტიანი ის კი არა თქვა რომ სახელმწიფო რელიგიით გამოცხადებაზე თქვა ვარი ქრისტიანი, თორე როცა მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა გამოცვლილი დაბადებული ქრისტიანია, სახელმწიფოც ქრისტიანულია, ხო? და ცხოვრობს იმ წესებით, რომელიც გულში აქვს მას და არა
წერს და დაწერილ კანონს თვითონ ექვემდებარება. ეხლა კონსტიტუციას წერს ადამიანთა ჯგუფი და აიძულებენ ჯოგი დაექვემდებაროს ამ წესებს და თვითონ არ ასრულებენ. რაღაც ამდაგვარი იყო, როცა მაგალითად ის კანონები, რომელიც მორალური კანონების ფუძემდებელი ღმერთი არის და დაუწესა ისრაელს ამ კანონებით ცხოვრება, უჭირდათ ამით ცხოვრება. და მუდმივად იყვნენ ამ რიტუალებში. უჭირს ადამიანს ამის შესრულება, იმიტომ რომ მოჯანყია ადამიანის შინაგანად. ამიტომ საჭირო არის ადამიანის თვისებრივად გარდაქმნა. ყველა გრძნობდა ამას, თვით მატერიალისტებიც გრძნობენ, რომ ადამიანი ნაკლოვანი არსებაა, მაგრამ იმეც იტოვებდნენ, რომ განათლებით ადამიანი შევა იმ ფაზაში, რომ სრულყოფილებას მიაღწევს. მთელი ეს ფილოსოფოსები ამას იკვლევდნენ და ფსიქოლოგებიც ამას იკვლევენ. ვერავინ ვერაფერს ვერ მიაგნო. და ვერც მიაგნებენ. იმიტომ რომ შენ ვერ ხედავ სამყაროს შემოქმედს, ვინ შემქმნა მე. ისევე როგორც ბავშვი ვერ შეხედავს, ბავშვს ანადგილად მოატყუებთ. მაგალითად, რაღაცას ავტომატს მისცემთ, დადის და იმას ეგონება, რომ თვითონ დადის ეს მანქანა. ბავშვის გონება ვერ გაწყვეტება იმას, რომ ამ მანქანას მართავს უხილავში ადამიანი. სადღაც ზის, უპილოტო თვითმფრინავი. არავინ არ ზის იქ, მაგრამ ის ზუსტად მიდის თავისი დანიშნულებისაკენ. ის თვითონ კი არ მართავს თავის თავს. დედამიწიდან სადღაც რომელიღაც იმაში თვალყურს ადევნებენ და მართავენ. ესეა ღმერთი, რომ მართავს სახელმწიფოს. ეს სრული დეტერმინიზმი კი არ არის. ის მართალია ის ავტომატი დეტერმინიზმით მთლიანად თავისუფალი ნება არ აქვს და ვერაცდება კურს. მაგრამ სამყაროს, ახლა შედარება რო გავაკეთე, ადამიანში თავისუფალი ნება და მას შეუძლია გადაუხვიოს ღმერთის ნებას და დაამახინჯდეს ცხოვრება. ქრისტიანობა არის ამ ნების გასწორება და ღმერთის ნებაში ჩაჯდომა და უკვე სიმშვიდე გარანტირებულია. აი ესე შექმნა ღმერთმა. შექმნა სამყარო, შექმნა ადამიანი, მაგრამ დაიქვემდებარა. არ შეიძლება სამყარო შექმნა და არ დაიქვემდებარო. დედამიწა შექმნა და არ დაიქვემდებარო. გზავა დედამიწა წაიდგენ. მანქანა შექმენი და არ დაიქვემდებარო, ტყავს გაგაწროს. ამიტომ ვინც ქმნის რამე ტექნიკას, ადამიანი დგას მაგის უკან. კომპიუტერი თავისთავად კი არ შეიქმნა. კომპიუტერი შექმნა ადამიანის ტვინმა. და ადამიანის ტვინი ვინ შექმნა, ეს უფრო საინტერესო არ არის? და განცდა ისეთი არის ძალიან ბევრი, რომ თითქოს კომპიუტერი აკეთებს ყველაფერს. ძალიან ბევრს ისეთი კიდე განცდა აქვს, რომ ყველაფერი კომპიუტერში. არ არის ყველაფერი, თუ არ შეიტანი, არაფერი არ არის. უნდა შეიტანო. თავის დროზე ხო არ იყო იმდენი რაღაცები, რაც ახლა არის. პროექტებია, დააპროექტო, დააპროგრამო და შეიტანო. თუ არ დააპროგრამებ, არაფერი არ არის, ცარიელი კოთხვა ის. რო იყიდი კომპიუტერს, იმაში არაფერი არ არის. ის პროგრამები თუ არ შეიტანე, აქტივაცია არ გაუკეთე და დღითი დღე მრავლდება კომპიუტერში უამრავი მასალები. ხო, აი ნახეთ, რამდენი რაღაცებია. მაგალითად, რეზო ბაქრაძეზე. თუ რეზო ბაქრაძე არ შეიტანდა მასში თავის თავზე რაიმე პატარა ცნობას, ან ვინმე მას შესახებ, თქვენ ვერაფერს ვერ იპოვით რეზო ბაქრაძეს. ზეგი კომპიუტერი თვითონ არ წარმოშობს ჩემს, მე უნდა შევიტანო. ან სხვა ჩემზე. შოპენჰაუერს თავი არ შეუტანია კომპიუტერში. შოპენჰაუერზე ცნობები შეიტანა სხვამ. და ასე მდიდრდება ეს, რატო გავავრცელეს ილუსტრაცია იცით? აი, სამყაროში ანალოგიები. ადამიანი ბავშვური ცნობიერების მატარებელიც არის და გონია რომ ეს იცი რა, ეს ესეა. სამყაროს რა ამოძ დედამიწას თვითონ მოძრაობს? რომ აი არ ცდება დადგენილ წესებს? ვინ მართავს ამას, ვინ? და კაცობრიობას. მთელ ამ უზარმაზარ, უკიდეგანო ხილულ სამყაროში. აი მილიარდობით, აი galaktikები, აი ვიცი ტრილიონობით სისტემები. სისტემები ერთი, მეორე galaktikები. აი ამის უკან ვინ ადგას, ვინ? ვინ ადგას უკან, განაფარდის უკან, აი ვინ აკონტროლებს ყველაფერს და შემთხვევითი აბსოლუტურად არაფერი არ არის. ასე ადამიანი. ეს ცნობები ძალიან ესეთი ბავშვურ ენაზე, წინ წლებში გულუბრყვილო ენაზე ჩაწერილია ბიბლიაში და როდესაც მე ამბიციური განათლება მაქვს მიღებული, ეს გულუბრყვილო წიგნი არის ჩემთვის. ნუ კონკრეტული მეზე არ ვლაპარაკობ. პირველ პრიში ვლაპარაკობ, ზოგადი საუბარი პირველ პრიში შემოვიტანე. ზოგადი, ვისაც ეკუთვნის პირველ პირში რომ გასაგები იყოს მსმენელისათვის. აი ესეთი ჩემი განათლება, ისეთი ამბიციური არის, ფსევდო განათლება, რომ ძალიან გურუბრყვილთ მეჩვენება, იცი? მერთმა თავდაპირველად ცადა დედამიწას შექმნა. მერე განათავსა ადამი და ევა მიწიდან აიღო, ეს დააძინა ადამი. ნეკლიდან შექმნა ქალი. განათავსა ბაღში. უთხრა მერე იცი ხიდან არ გერგება. მერე იცი ჩოდვაში და ერია. ეს ხო არის გულუბრყვილო. როგორ აღვიქვა მე განათლებულმა ამბიციურმა კაცმა რომ რეალობა არის. ხელს მისლის ჩემი განათლება. იმიტომ რომ ეს განათლება არის ადამიანურ დონეზე. და ისე ვარ გაფუყული, რომ ძალიან პრიმიტიული და გულუბრყვილო ზღაპარივით არის. ეს რა არის კაცო?
გავყევი კიდევ კითხულობ ჩავედი, არის გაუთავებელი. ეს კიდობანი, ეს არყვნავი, არა. ჩემი განათლება ამას ეკამათება. ზღაპარი ეს. ეს არის ძილის წინ ზღაპრები, უკითხო ბავშვს. ზღაპრები დაწერილი და ასე აღიქვამს ბევრი. ასე რომ შემოვიდა წიგნი ზღაპრული ღმერთიც გაბატონდა ჩვენში და ბიბლიდან ზღაპრული ღმერთის რწმენა აქვს ძალიან ბევრ ქრისტიანს. მაგალითად საქართველოს რწმენა ეს ბიბლიური ზღაპრული ღმერთის რწმენაა. და არა ღმერთის რეალობის, აეროპიროვნება, რომ რისხანებაც რო შეუძლია, სამართლიანი როა, რო შევხვდებით ერთხელ, რომელიც ეს ის ღმერთია, რომელმაც ამხელა რაღაცა შექმნა და ჩვენ. ასეთ წარმოდგენ არავის არ აქვს. ეტყობათ კიდევაც. ზღაპრული ღმერთის არავის არ ეშინია. და აქცევია შესაბამისად. როცა რწმენაში ღვთის მოშიშობა შემოდის, აი გაფიქრებითაც კი შენ არ გაიფიქრებ ცუდს რა. საქართველოს რა ეტყობა არ გადამრიოთ, რომ გაჰკევიან და დაარბიან ხატებით. საქართველოში ფაქტურად ცოცხალი ღმერთის რწმენა საერთოდ არ არსებობს. კი, ბევრს უჭირს ეგა სახელმწიფო დონეზე ეგ არ არის. იესო ქრისტეს კი არ უთქვია, რომ ეს კატეგორიულად არ შეიძლება. ეს არ გამოვაო რა. იცოდა ადამიანის ბუნება და მან გააკრიტიკა ხელოვნურად არ გააკეთოთ ქრისტიანობა, არ შეიტანოთ სახელმწიფოში. არ დაუჯერეს და შეიტანა პოლიტიკოსებმა. და დაიქვემდებარეს. ჯერ თავის დროზე რომის იმპერიაში და მერე ეს გავრცელდა. და მერე ახლა ქვეყნებმა და განსაკუთრებით ვინც დარჩა მაგაში, რომ მთლიანად საზოგადოებას იქვემდებარებდა ადამიანური გაგებით რელიგია, ამას ებრძოდა ჰუმანიტარები. ეხლა როცა შენ გაბატონდები ადამიანი ხარ, შენც ადამიანი ვარ მე. შენ სარგებლობ ღმერთი და მიმონებ მე. ხედავ რომ შენ არა ხარ ღმერთი და ამიტომ მე ჰუმანისტის წარმომადგენელი ვარ, შენ რელიგიისა. აბა ქრისტიანი არა ხარ. ამიტომ მე შენ გებრძვი და ჩაგანაცვლე. მე დავიჭირე შენი ადგილი. ეს მოხდა ევროპაში. როცა შაუბნელი კათოლიკური ეკლესია, რომელიც ტოტალურად ესეთი მართლობის პრეტენზიას აცხადებდა და თვითონ იყო დიქტატი, აი ამას მიუჩინეს თავისი ადგილი. იმიტომ რომ შენც ჰუმანისტი ხარ და მე. განსხვავებისა არის, შენ იტყვები, მე არა. შენ მე იტყვები, რომ ღმერთანა ვარ, მე კი გეუნები არა ვარ ღმერთანა. ეს გააკეთეს კიდე ათეისტებმა, ლენინმა. დაუპირისპირდა ვის? იმ საღვთოლებას, რომელსაც ღმერთი არ წამდა, ადამიანი იყო და ძალაუფლებისთვის იყო ბრძოლა. სწორედ ამ ბრძოლის სცენები არის გაცნობიერებული ფილოსოფოსების მიერ, რომლებიც მთლიანად ებრძვიან და სათავეში უდგანან ამ მოძრაობას, ჰუმანიტარულ მოძრაობას, დასავლეთის ფილოსოფოსები, ნიჩე და ასე შემდეგ. და მთლიანად მიწასთან გაასწორეს რელიგია. რა არის რელიგია? რელიგია არის ადამიანთა გაერთიანება, რომლებიც ცენტრში თავიანთ თავს აყენებენ. ეგენიც ჰუმანები არიან, ჰუმანოს, ადამიანები არიან და რელიგიურ წარმოდგენებს იყენებენ თავისი ძალაუფლების გასავრცელებლად. ამას მეორე ჰუმანისტი უპირისპირდება, ლენინი. და იმარჯვებს ეს. ღმერთმა ხო დაუშვა. როგორ დაუშვებდა ღმერთი, რომ თვითონ იყოს სათავეში და დაამარცხოს ადამიანმა. ბიბლიაში ხო ეგ არ არის. სადაც ღმერთია, ჰუმანისტი ვერ ამარცხებს ამას. და როცა ლენინი ამარცხებს მაგას, ზოგადი ლენინი კომუნისტები, უნდა მიხვდეთ, რომ ადამიანმა ადამიანი დაამარცხა. და მე ჩვენ ვეჩხუბებით ლენინს, უი შენ რელიგიას ებრძვი. რელიგიას როგორ შეიძლება ებრძოლოთ ხალხო? ქრისტიანობას. როგორ შეიძლება? ჩვენ ვებრძვით ადამიანს, რომელმაც გამოიყენა ადამიანთა გაერთიანებას რელიგია თავის სამსახურში და ამით შეაფერხა ქვეყნის განვითარება. და ამას უპირისპირდება მეორე ადამიანი გულწრფელი, რომელიც იძახის ღმერთი არ არის. შენ იძახი ღმერთი არისო და რასაკეთებ მე ღმერთი თუ არის? აი საქართველოში, აი ღმერთი არის ყველა იძახს. მე ქვეყანას ტუალეტს დავამსგავსეთ. რა არის ეგ კაცო? ღმერთი არის და ასე იქცევით? არაფერი წინ არ მიდის? ამიტომ საქართველოში რელიგია არის და ამას ის გარკვეული ჰუმანიტები უპირისპირდებიან და ისე არა, როგორც ლენინი. ჰუმანიზმის წარმომადგენლები არიან ყველა ის ხალხი, ხომ? აი ზოგადი ლაშა ბუღაძეები და მთელი ხო უპირისპირდებიან. ამას ატყობენ, ბოლომდე ვერ გავიდნენ, იმიტომ რომ კარგად გაიგონ რაშია საქმე, ამიტომ მოუწოდებ მაგ გარკვეულ წრეს, ერთი შეისწავლე რა ბიბლია, არ გაინტერესებს ესენი. ამაში ამხილო? ლენინმა ბიბლია ისწავლა, იცით თუ არა? ქრისტიანი კი არ გახდა ამის სწავლით. ისწავლა, იმიტომ რომ დაპირისპირებოდა მაგა და მოეთხარათ, რომ თქვენ რას ვისაც წარმოადგენთ, იმასთან არ ახართ. შესაბამისად ღმერთი არ არის, თქვა ლენინმა. რას მატყუებ, გინდა გაბატონდე ჩემზე. და ეს ჯერ ლენინამდე პეტრე პირველმა გააკეთა. მთლიანად სინოდი დაიქვემდებარა, იმიტომ რომ აფერხებდა ეს ევროპაში გაჭრას. იცით რომ ევროპის რაღაცა სარკმელზე შეობა პეტრე პირველმა დაიწყო. მე-17 საუკუნეა. აი რუსებმა ევროპისკენ რო გაჭრეს ისა. და სად გააშენა ქალაქი, ნახეთ, იქ შეიძლება და ქალაქთა კუნძულებზეა გაშენებული პეტერბურგი. გაჭრა რა სარკმელი.
აი ეს მანამდე დაბნელებული იყო ამ ყიამყარალი რელიგიისაგან. საქართველოს ეს ყიამყარალური რელიგია აფერხებს აბსოლუტურად ყველაფერს, თორე ღმერთთან რო ხარ, მაგასა რაჯობია, გენაცვალე რა, ირემია თუ ხარ, ეზეკიელი თუ ხარ, დანიელი თუ ხარ და მერე ბიჭო ღმერთი არაფერს არ გეუნება ჩემს შესახებ რა არის და როგორ არის. დააპოწიალებ ამ ხატებს გიჟიკაცებით. ეს არის კაცო, აი სულ გამოათაყვანეს მოსახლეობა. ამიტომ ამას მცირე ნაწილი ჰუმანისტების უპირისპირდება. ერთ-ერთი ეს საქართველოს ისტორიას წითელი ზოლივით დაძდებს ეს. ასევე იყო მე-12 საუკუნეში. რუსთაველის ხალხი უპირისპირდებოდა. არა გაიმარჯვა ამ ყიამყრალებმა რა. ესე იგი კიდევ ვიმეორებ, ორი ადამიანი ჰუმანისტი, მომხრე ჰუმანიზმმა რუსთაველი ეგ იყო და მაშინ მოვათავსოთ ყველა და მეორე ჰუმანუს, რელიგიური ჰუმანუს. ეს სეკულარული ჰუმანუს, სეკულარული ადამიანი, რელიგიური ადამიანი. აი მათი ბრძოლა არის და დასავლეთმა ჰუმანიზმმა გაიმარჯვა რელიგიაზე. ქრისტეზე ვერან ვერ გაიმარჯვებს. ის ღმერთია. რას ლაპარაკობთ? ღმერთის ნებას ნეტა ვინ აღუდგება წინ? ვერავინ. და როგორ ღმერთის წარმომადგენელი იყო მთელი რიგისენი, როგორ ღმერთმა თავისი თავი უარყო? რას ლაპარაკობთ? ამიტომ საქართველოში ეხლა აი ეს ძალაუფლებისთვის ბრძოლა რო არის, ცდილობენ მოსახლეობაზე გაავრცელონ ძალაუფლება, როგორც ჰუმანისტებმა, პარლამენტმა, ასევე რელიგიამ. ჯერჯერობით ეს ბრძოლა რელიგიის სასარგებლოდ მიდის. იმიტომ რომ მთელი მოსახლეობა ამან დაიქვემდება რა. და იძულებულია ჰუმანისტის წარმომადგენლები, რომლებიც ავრცელებენ ევროპულ რაღაც ღირებულებებს, დაბლოკოს მართლმადიდებლობამ. და დაექვემდება რომ ვინაიდან აი ჭამოთ საათ ამის დედაცვად არ უნდა ჯოქს ევროპა. შეიძლება გულში ესეც თქვა რომელიმე ჰუმანისტმა ბიძინა. არ გინდა ამ ჩემ ფეხებზე მე კი ვარ ჩემი ოჯახით ევროპული ღირებულებების დამცველი. სულ ფეხებზე კიდე და მოსაჩვენებლად სანთელსაც დავიჭე. რა პრობლემაა? მაგან ხო იცის რომ ივანიშვილი ყველაზე კარგად იცის რომ ურწმუნო არის შიოლაშვილი. ხა გიჯერათ რომ მაგაჭი ჯაბაიოსელმა არ იცოდა რომ ეს ღმერთი არ წამდა მას. აბა იმასთან დაჯდებოდა ისე. ერთი კანტორაა ხო? ამიტომ არის რომ რა უნდა შეეკამათო ახლა ამას. და ვინაიდან ძალაუფლებისთვის ბრძოლა მიდის მოსახლეობაში, ვინ გაავრცელებს თავის ნებას, ეს კრიტერიუმად ხალხი რო არის, მომენტალურად დაფიქსირდა რომ მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა რელიგიას ექვემდებარება. აქ ახლა რატო წამოყოფს თავს ამის საწინააღმდეგოდ ბიძინა ივანიშვილი. პირიქით, მოდი და ამასთან ვითანამშრომლებ. მოვაჩვენებ და ჯობია ესე, ფულსაც გადაურიცხავ, კიდე გადაურიცხავს, ხო იცით? კიდე ეკლესიას ფულები. და ეს ანთლებით მიდიან ანთები და პუტუნობენ და არიან პუტუ-პუტუნში. აი ეს ჩვენ თლიანად მოსახლეობას ღუპავს ხალხნო. მოსახლეობა თუ არ გამოფხიზდა, ვერც ბიძინა გვიშველის და ვერც შიოლაშვილი. გამორიცხულია. ამიტომ უყურე ახლა როდის მოეწყობა ცხოვრება რა, ბრძოლა მიდის ძალაუფლებისათვის და გაინაწილეს ახლა რელიგიურმა და სეკულარლები შეთანხმდნენ აქ, შეთანხმდნენ იმაზე ჯერჯერობით, სეკულარლებმა თქვეს, კაი, რელიგიას, კაი, მაგრამ მე არ გექვემდებარებ. ეკლესიაც წავიდა შიოლაშვილი ამაზე, კაი, თქვენ არ დამექვემდებაროთ, მაგრამ არ დამცინოთ. და თუ ვინც მე გამაკრიტიკებს, თქვენ იცი რა, გაკიცხეთ. აი, ამიტომ არის აქედან თავდასხმა ისეთ პიროვნებებზე, რომლებიც ჰუმანური საშუალებებით წარმოაჩენენ რელიგიის მავნე თვისებებს. იქ ხატს გამოიტანენ რაღაცა. აი იმავე წუთში სთხოვს ეკლესია ჰუმანიტარებს პარლამენტში რომ კანონი შეიმუშავე, ცოდე ეს არ დავარღვიოთ. ამემ მოილაპარაკეს, იცით? მე და თქვენ ხალხი გავინაწილოთ ჯერჯერობით ჩემია ძალაუფლება, იმიტომ რომ ჯოგი ჩემ ხარეზეა, იტყვის ორგანიზაცია რელიგია. ამას დაეთანხმა ბიძინა. აქ სიჭკვიანე გამოიჩინა. მაგრამ ცითრა არის ხელს არ შეგისლი და არ ჩენ შემიშალო ხელი. და შიგადაშიგ როცა ვიღაცა შეეშლება და რაღაცას ისეთ შემოიტანს, რომ ხალხი არ მიიღებს, ვინაიდან ხალხი რელიგიის მხარეზე არის, ამიტომ რელიგიის უპირატესობა სახეზეა. და უკან შეიწევა ეს ჰუმანიტარები. და რა ვაკეთოთ ხალხმა ამიხსენით რა, მაგ ქვეყანაში როგორ იცხოვროს რიგითმა ადამიანმა. ერთიც გრიალებს, მეორეც გრიალებს და ვართ ამ დღეში რა, და მიწრიტება მოსახლეობა. ინსტინქტური ცხოვრება წავიდა. რაღაცა ინსტინქტებით კარნახი. ინსტინქტი კარნახობს როგორ იცხოვრო. ამიტომ ქურდობაც მიდის დაბალ დონეზე, ისეც მიდის, ყველაფერი მოსულა. და არის ერთგვარი არეულობა მანდ. და ეს ახლა ასე რო ქვეყანა არ შედგება, მე მგონი არ ჭირდება ახლა დიდი აზროვნება. აი რატო ვიძახი რომ ჯერ რუსთაველიც ნახეთ მოყოლებული საქართველოს ისტორიაში ყოველთვის ესე იყო. თვით ბაგრატიონებშიც იყო აზრი გაყოფილი, ბაგრატიონები რელიგიის მომხრე, ბაგრატიონები ჰუმანიზმის მომხრე. და ჩანს კიდევაც ხომ ეს? ჰუმანისტებიც იყვნენ. აი ვახტანგ მეექვსე ჰუმანისტი იყო. ის აღიარებდა სამყაროს შექმნას არა ღმერთით, კრეაციონისტი კი არ იყო.
ადამიანის ყოვლის შემძლეობას აღიარებდნენ, რომ განათლების პერიოდია საქართველოში, ეგ ვახტანგ მე-6-ე, მანამდე სიბნელე იყო და მაშინ დაიწყო ხო ლექსიკოლოგია, სულხან-საბა, იქ რა თელი ამბები. რეფორმაცია ქართულ ენაში, ხალხოსნობა და მივიდა იქამდე, როგორც ილია ჭავჭავაძემ, გაამასობრივა ენა და დარბაზიდან გამოიტანა ქართული ენა. იმიტომ რომ დარბაზიდან სამეფო დარბაზის ენას მასა ვერ გებულობს. ხო, აი გადახედეთ მისი ლექსები, ეგრეთ წოდებული სამეფო პოეზია. და მისი ენა ძალიან გაუგებარია, ხო, ძველი ქართულით, რაღაცა ღვარჭყნილობა, რაღაცა ჭევრმეტყველური ენა. სრულიად გასაგები არის უკვე ხალხოსნების ენა. ილია და აკაკი და ასე შემდეგ, თუნდაც ვაჟა და ისინი. ეს უკვე ხალხის დონეზე არის ჩამოსული ენა და ენას აღარ აქვს პრიმატი, რომ ეს ერთი გარკვეული ელიტარული ჯგუფის სალაპარაკო ენაა და ჯოგს დაუტოვოთ სხვა ენა. ჯოგის ვოკაბულარიც პატარაა და ამიტომ პოეზია ჯოგისთვის კი არ იყო. გარკვეული კლასისთვის იყო, ელიტარული კლასისთვის, ბაგრატიონებისთვის. ამიტომ რელიგიაც მათ ჭირდებოდათ ჯოგის დასამონებლად. ამიტომ იყო, რომ არც წერა-კითხვას, არც მღვდლები ასწავლიდა არავის. და როდესაც შენ ძალაუფლებაში შემოდიხარ და ჩემ ადგილს დაიკავებ, მაშინ გეჩხუბები. და იყო საქართველოს ისტორიაში ასეთი ჩხუბი. ხო, მაგალითად, ვახტანგ გორგასალს კბილები როგორ ჩაალეწა იმან, კათოლიკოს პატრიარქმა. აი ესეთი რამე წარმოიდგინე. ესე იგი, ეს არის აღიარება შენი ძალაუფლებისა. რომ პატრიარქი ეს ქრისტესთან კი არ არის კაცო. ეს საქართველოზე, თელ ტერიტორიაზე ძალაუფლებას ავრცელებს და იძახის რომ მე ვარ მთავარი. თან კიდე მე ღმერთი მწავს და ღმერთით ვაკეთებ ამას. თუ შენში შევიტანე, დამექვემდებარები მეფე. და ასე იყო ლუარსაბი დაქვემდებარებული იმ ეკლესიას. ლუარსაბ ბაგრატიონი, რომელიც ვერ იქ წავიდა და ვითომ საქართველო გადაარჩინა. ჩვენ ამ გაუგებრობიდან 21 საუკუნეში შეშევედით, ვერ გამოვედით რა. ისევ აღორძინდა ბაგრატიონების რელიგია. ეხლა ერთი ნაბიჯია ცოტაც და შეიძლება აი ხალხს უკვე მეფე გვინდა რა. კარგად რომ დაიქცეს ქვეყანა, ესეც უნდა შესრულდეს. და არც გამიკვირდება რომ ეგ იყოს, ყველაფერი მზად არის ამისთვის. მიედენ, მოედენ, არსაიდან ის არის და შაშველი და მეფე გადაგვარჩენს. იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ცოდვა რომ ბაგრატიონების ტახტი როგორ გადავაგდეთ, იმათი სისხლის შემოქცივი. ამიტომ ძანადულია ხო ლოგიკურად დავაჯეროთ ტიპს, რატო უნდა აღდგეს სამეფო გვარი. ეს არის კატასტროფა ხახლო. კიდე კაი დასავლეთით თლათ იზოლაციაში არა ვარ, თორე დიდი ხანია ჩვენ უკვე მეფე წამოგვაჯდებოდა თავზე. მაინც ასე თუ ისე შემოვიდა ევროპული საელჩოები და ვიღაცა ყურს უგდებს ხომ? მთლიანად ხვარიზიარებს, იგემეს. ჰუმანიზმის ფილოსოფიით გამჯდარი ბევრი არის. აი ეს ავანგარდი წარმომადგენლები, ბოკერიას რაზმი და ეგენი ჰუმანისტები არიან. ეგ რელიგიას არ აღიარებენ. თუ ეს გავრცელდება, ცხოვრების ის დონე დაიწყება, რაც დასავლეთშია. აი ეს ვერ გაავრცელა სააკაშვილმა რა. ვერა, იმიტომ რომ ჯოგი მთლიანად ჯოგის დაკვეთაა რელიგია. რაგიღა ჯოგის დაკვეთაა რელიგია, შენ ვალდებული ხარ დაექვემდებარო აგერ საპატრიარქოს. აი ეს რო არ გააკეთა, მან გადააგდეს. ბიძინა დაექვემდებარა და მთელი პარლამენტი. და ვართ ამ დღეში. ვინ გაგვანთავისუფლოს ხალხურმა დედამ? ვინ? რუსებმა? ევროპელებმა სუფეხებზე არ ვკიდი ვართ? ამიტომ ჩვენი მტერი, ჩვენი ხოხორიკა თავია. ვერ შევაგონებთ ვერავის რა ვქნა ერთი კაცი და აგერ 10 და 20 კაცი კი ვლაპარაკობთ და არ გავჩერებულ ვარ აგერ არ გავჩერებულ ვარ. მაგრამ ეს ხომ მასშტაბებს არ იძენს. არ იძენს მასშტაბებს. ამას ჰუმანიტარებიც კი ეწინააღმდეგებიან. აი რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, იგივე ლაშა ბუღაძეც დაუპირისპირდება. ამიტომ იყავი მაგ ვითარებაში. მიიღე ჯერ ეს, რასაც ვლაპარაკობ და არ არის პრობლემა, შენ ხოდეს ვლასტი. ნუ გეშინია ჩვენი შეგონებები ჩვენ ვლასზე არასოდეს პრეზიდენტს არ აცხადებს ქრისტიანი. არასოდეს. რა ჯანდებათ გვინდა? ეს ვერ შეუგნიათ ამ ჰუმანიტარებს. ურევენ, გონიათ რომ ჩვენც იგივე რელიგიის წარმომადგენლები ვართ და ყველა ფორმა მიუღებელია. გარდა ისეთი რელიგიური რწმენა უნდათ ევროპაში რო არის. ხო, ევროპაში ჯერ ახლა ევროპა ჯერ ალაგმეს მართლმადიდებლობა და მე ვიძახი რომ მართლმადიდებლობას ამითავლაგმა, რასაც ვიძახი და ადგილს შენ დაგითმობ. პირველ პირში ვლაპარაკობთ. მე იმიტომ რომ ვიცი რომ ქრისტიანული იმა არ მოხერხდება. ვლასს ვერ ავიღებთ ჩვენ. ამიტომ სამაგეროდ იმ პირობებს შევქმნით რომ ევროინტეგრაციაში თავისუფლად შევიდეთ და ჩვენ რელიგიას ისევ დაექვემდებარება დემოკრატიულ კანონებს და მეც მექნება საშუალება ტელევიზიაში ქრისტესზე სიყვარულზე ვილაპარაკო. ასე რომ მე შენი ძალაუფლებას ხელში არ ჩავიგდებ. როგორც ამერიკაში ქრისტიანი პროტესტანტები ძალაუფლებაში არ აცხადებენ, კონკურენტები არ არიან. ეს მართლმადიდებელი არის ასეთი. და ამას ებრძვის ლაშა და ისა. არ მოხერხდება ეგა და ბრძოლით ამას ვერ დაამარცხებ. მხოლოდ ქრისტიანული რწმენით შეიძლება ვამხილოთ
და ხალხი ცრურწმენიდან ნამდვილი წმენას რო ვაზიარებთ, ხალხი გამოვა მაგ მდგომარეობიდან და გეშველება შენს. არ გინდა იყავი ესე. ძალაუფლების ხელში ჩაგდება, ეგრე ადვილი არ არის. მოსახლეობა თუნდაც მოწამლულია. ამიტომ ვინც ინსტინქტებში აქვს დაუკვე, ვინც მივიდა, ეგ ნახე სანთელიც დაიჭირა ხელში. აი ვინც მივიდა რა, გონიათ ახლა მუხლებს იტყავებს რომელიმე ეკაბესელია და ღმერთის წმენა აქვს ამ ქალს. ჩვენ ხო შევთანხმდით რომ საქართველოში არის ურწმუნოება. ამიტომ ძალაუფლებაში მოდიან ორი ურწმუნო ადამიანი. ერთ ურწმუნო ადამიანს უფრო ძლიერი გავლენა აქვს, იმიტომ რომ ცრუ რწმენაში არის და ცრუ რწმენა მაგრად არის საქართველოში. ამას ჰუმანური რწმენით ვერ დაუპირისპირდები რა. არ უნდა ამას ეს ჰუმანიტარული რწმენა ევროპისა და ამერიკის. ევროპაში თავიდანვე ეს იყო შენიშნეს რომ ქრისტიანობა რომელიც ამას თავისი ისტორია აქვს, დიდი ხნის ისტორია აქვს, თითქმის მე-4 საუკუნიდან ჩვენი წელთაღრიცხვით, როგორც კი თითქმის კი არა ზუსტად, როგორც კი ეს სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა, აი მანდიდან წავიდა უბედურება რა. ყველამ დაიწყო ღმერთის სამსახურში ჩაყენება. სახელმწიფო დონეზეც კი. აი ეს ემსახურებოდა კათოლიციზმი მუსოლინს იტალიაში. ასე ემსახურებოდა ჰაიდეგერიც და ფილოსოფოსი კაცი რომელიც ფაშიზმს. ასევე ის პროტესტანტი გერმანიაში ლუთერიანობა ფაშიზმს. ფრანკოს ესპანეთში. ეს კათოლიკები. რა თქმა უნდა ლაპარაკი. ასევე მართლმადიდებლობა კომუნისტებს, ცარებს და არის პერიოდი როცა მძლავრობ და რაც ძალაუფლება რელიგიამ გაუშვა ხელიდან ლიკვიდაციაზე ვარი თქვა, უბრალოდ თქვა მე დაგექვემდებარებ, ხოლოდ მე არ გამანადგურო. მარტო ლენინმა გააკეთა ეგა რომ მთლიანად გარკვეულ პერიოდში კომუნისტებმა მოსპეს, მაგრამ ცოტა ხნის მერე ისევ დააბრუნეს და დააბრუნეს თავისი ხალხით. კომუნისტურად აღზრდილი ხალხი რელიგიური ფორმაში მცირე დოზით ჩასვეს, როგორც აგენტები. და არავითარი ღმერთზე წარმოდგენა სტალინის არ ქონია ჩემოკარგებო. სტალინის ძალიან ესეთი კოჟოჟა თეისტი იყო, ლენინი, სტალინი არასოდეს ღმერთს არ აღიარებდნენ ეგენი. მთელი ცხოვრება და რა მოხდა ახლა სიკვდილის პროცესში მე არ ვიცი. ამებმა ღმერთი არ მიიღეს. და როცა ეს დაუშვა რო იტყვიან სტალინმა ეკლესიები დააბრუნა. რა ეკლესიები დააბრუნა? ქრისტეს? დააბრუნა თავისი. ეკლესია ხო შესაკრებელს ნიშნავს და ეკლესიას და კი მოლაპარაკია. ეკლესიას და სტალინი იყო საბჭოთა კავშირში. ეკლესია კი თელი საბჭოთა კავშირი. რა დააბრუნა? აღზარდა შიოლაშვილი და შემოგვიცურეს აგერ რა. და მას მერე საქართველოს უკან და უკან მიდის. ამიტომ ბრძოლა დაუწყო ამას ესეთი რამე არ არის. აი რუსეთში გარკვეულია მდგომარეობა. რუსეთში მაგალითად ძალიან დიდი გავლენა არ აქვს რელიგიას მასებზე. შესაბამისად მეორე ნომერი ძალაუფლების კაცია კირილე. პირველი ნომერი პუტინია. და ეს აღიარა კირილემ და სიწყნარი. აი საქართველოში ნომერი პირველი არის შიოლაშვილი და ეს აღიარა ბიძინამ და პარლამენტმა და დაექვემდებარა. იმიტომ ვართ ამოტრიალებული. არ ამართლებს ჩვენ დავექვემდებაროთ ეხლა რელიგიას. იმიტომ რომ ევროინტეგრაციაში შესვლა ფერ ხდება და ყველაფერი რაც შემოდის, ყველაფერი საგინებელია ჩვენი. ვაგინებთ ამ ძალაუფლებისში მყოფი სათავეში როანე რელიგია. რატო აშინებთ რელიგიის წარმომადგენლებს ეს? თუ ესენი ძალაუფლებას დაკარგავენ, ესენი დაკარგავენ ყოფიერებასაც. რისაც ეშინათ ეს კი მოხდება. ამიტომ იძულებულია რელიგიამ წარმოადგენლემ ამერიკა აგინონ და ევროპა აგინონ, ყველაფერი აგინონ. ეშინათ ძალაუფლება არ დაკარგონ. ეხლა ხო მართლა მაგარ ძალაუფლებას ფლობენ. გავლენა აქვთ ამ სფეროს ყველა პოლიტიკური მასე. ამიტომ ყველა ეტენება მაგას, ყველა პოლიტიკური ლიდერი ეტენება ეკლესიას. ხალხის დაკვეთა გამოშტერება და ხალხის დაკვეთაა სიბნელე. უმცირესობა ჰუმანიტარები არიან. და არავინ არ არის. აი უმცირესობაც არ არის გარკვეული ჯგუფი ოფიციალურად ცოცხალი ღმერთის წარმომადგენლები. ასე გაფანტულები ვართ აქ-იქ, რომელიც ჩვენ არც არ წარმოადგენთ. ჩვენ არ შეგვიქმნია, არ არის რეგისტრირებული ისეთი გაერთიანება, რომელიც ცოცხალი იესო ქრისტეს აიღებს და პასტორი ზუსტად ისე ქადაგებს, როგორც ეკადრება ქრისტეს. როგორც არის ცოტა მაკარტურის დონე, უერუნურის, კალამიც ცოტა კალამიცევის დონე. საქართველოში მასეთ პასტორს ვერ ნახავთ. არ არის კალამიცევის დონე. ჯერ არ არის კალამიცე, ხა აჩრდილი არის მაკარტურის. მაკარტურის დონე სად არის რო? და აღარ ვიტყვი მე რესხვებსაც. არის ესეთი? არ არის. ოფიციალურად არ არის. და ისე შეიძლება გაბნეული იყოს ადამიანი, ვინც ამით არის და ამის რეგისტრაცია არ მოხდა. ოფიციალურ დონეზე რეგისტრირებული ხარ, არავინ არაფერს გაგიხურებს, ხო სიტყვაზე ვიზახ. ტელევიზია რაღაცა გექნება ხანდახან მონაწილეობა და არავინ ქვას აღარ გესვრის. მაგრამ როცა არალეგალური ხარ, გადაგივლიან. კანონით არავინ არ გიცავს. და როცა რეგისტრირებულია იეღოველები, მაგას უკვე აღარ დაძნებს არავინ. არიან ხო თავისთვის და ოფიციალურად და ლაპარაკობენ და მიდიმოდიან. მაგრამ არ დაძნევენ, იმიტომ რომ რეგისტრირებულია.
ხედავ და ესეთი რამე იცოცხლეთ საქართველოში ოხრათ არის, იმიტომ რომ ყველა ეს რელიგიური ნამსხვრევები, დენომინაციები რო არის, თლიანად ანგარიში ვალდებული არიან საქართველოს რელიგიური ეპიცენტრის წინაშე, რომელსაც წარმოადგენს სამღვდელოება და შიოლაშვილი. აი ასეთი მდგომარეობაა საქართველოში. ვინ გვიშველოს? ვერც ბუღაძე გადაგვარჩენს, ვერც მიშა სააკაშვილი, იმიტომ რომ მიშა სააკაშვილი იქით იძახის, მე ქრისტიანი ვარ, მიმიღეთ მე მართლმადიდებელი ვარ. ეხლა ამის ეს რომ მოვიდეს, წარმოიდგინე უფრო არის დღეში ვიქნებით. კაცი რომელიც დაკომპლექსებული არის და მთლიანად მონა იქნება ეკლესიის. მონა და მე ნახეთ თქვენ რასაც ეთქოს შიოლაშვილი მას გააკეთებს. გადაგვივლიან. ეხლა ქემაინც ეკლესიის მითითებებს ბიძინა მაინც არ ახორციელებს. მაინც ცოტა ეს ფარულად ეჭიდავებ, აი ფარულად, აშკარად არა. აი რაღაც წკენები არის. თუ დააკვირდებით. რომ რამენაირად გაიზარდოს მომხრეები ჰუმანიტა ბიძინა წარმოადგენს ჰუმანიზმს, ესე იგი, ბიძინა განა კონკრეტული ჰუმანიზმის წარმომადგენელი. აი ეს ვერ გაფართოვდა იმ დონეზე, რომ რელიგია დაიჩუტოს. ქრისტიანობა კი მანდ არ არის. იმიტომ რომ ქრისტიანობა ინდივიდუალურად უნდა ვეძებოთ, ცნობილი ფაქტია. ქრისტემ თქვა, რომ ეს სახელმწიფო დონეზე არ მოხერხდება. მაინც დაარღვიეს და სახელმწიფო დონეზე აიყვანეს და ხალხი მოატყვეს. ამიტომ არის მანდ სახელმწიფო რელიგიის ღიარებელი ადამიანს რო მოისმენს ქრისტიანობას ქვას გვესურეს. ვერ გებულობს იცი, იმიტომ რომ სახელმწიფო მაინც არის რაღაცნაირად ისეთი სტატუსი აქვს რა და შენ ვინ ახარ, არაფერი არ ახარ. ნახეთ, რამხელა უპირატესობა აქვს სახელმწიფო რელიგიის წარმოადგენლებს და მრევლი ვერ შეაგონებ და ვინც მანდიდან გამოვა, ეს სასწაულია. შეგონებით ვერან ვერ გამოვა. მართლაც სასწაულია, იცი როგორ არის, რომ ეს წინასწარ ვინც იცნო, მიიღო კიდევაც და განადიდა კიდეც. რა შენიშნავს ეს წინასწარ? ვერ გაიგებთ, როგორ მუშაობს ღმერთი. ფაქტია, რომ თვითონ გაუნათდა თავი და აი ეს უნდა მოხდეს მასობრივად. თუ ქრისტეს არ აღიარებდა, ბოლო-ბოლო მაგ ყიამყრალობიდან მაინც გამოვიდა და ჰუმანური ცხოვრების გზას დაადგებოდა. საერო ქვეყანას ვაშენებთ. მაინც კარგია. ვიდრე დაბნელებული ყრუ ბნელი მართლმადიდებელი იყო, რომელსაც ოჯახსაც ვერ ადგები და გაღიზიანებული ხარ. აი ეს სასწაულია. პირიქით, ამ სასწაულის მერე ასატანი გახდა იმის მოსმენა, რასაც ვლაპარაკობ. თუ ეგ სასწაული მასში არ მოხდებოდა, გამორიცხულია მომისმინოს. დაიბოღმებოდა. ამიტომ წინ რა უსწრებს მასში რაღაც სასწაულის მოხდენა და არა ის რომ მე მომისმინა და მე ზეგავლენა მოვახდინე მასზე. ეგ მე არ მჯერა. ტყუილია. გამორიცხული ადამიანი რო გავლენას ახდენდეს, ბიჭო, მაგას რა ჯობია. ეს ძალაუფლება ჩვენ წართმეული გვაქვს. ღმერთმა ეს ძალაუფლება აღარ მისცა არავის. იმიტომ რომ შენი უნდა არჩიო, ღმერთი უნდა ჩაერიოს. ღმერთი ჩაერევა ეს ინტიმური რაღაცა როგორ მოხდა, რა მოხდა, რა ფიქრი დაიჭირა ღმერთმა. ჭირო აი იცი რა არის, აი ამ ყიამყარალური იმის განუდექი. და ეხლა განუდექი ღმერთს არ წაუყვანია იმისკენ, ათეიზმისკენ და ჰუმანიზმისკენ. ხო, აქეთკენ მიდის მსოფლიო. წაიყვანა თავისკენ. და აქაც უკვე სატანა ებრძვის ხომას. გაცილებით ჯობია. თუ გამოვალთ იქიდან ქრისტესთან მივიდეთ, მაგრამ მართლმადიდებლობაში დარჩენას ჰუმანიზმი ჯობია. თუ მან დარჩება კაცი დაკვდება, ჯერ ხო აქაც ვერაფერს ვერ გააკეთებ, იქაც ტყავი გწრება. ჰუმანიზმი შანსი მაინც გექცნება, ისეთი ქვეყანა, წიგნები გავა რაღაც და სადღაც რაღაცას შეხვდები ღმერთს. ეს კიდე გადაკეტილი არის. ჩაკეტილია გიკრძალავს ყველაფერს. ეს არ წაიკითხო, იმას არ მოусვენო, ის სექტანტია, ეს არის. შეშინებული ხარ და მართლა არ ეკარები, ფუიეშ მაგ სიძახი. არავის არ უსმენ. უიმე ამან ბავშვები მოიტაცა, არ მოусმინოთ. იმანის არ აინტერესებთ არაფერი. აი ეს როგორ უნდა დაიძლიოს? აი ამ ვითარებაში ვართ, ახლა მე დავხატე ვითარება საქართველოში. ყიამყრალური რელიგია არის ტოტალურად გაზრდილი ხალხო, რამ დაგვაბნელა ესე, რა უბედურებაა. მთავრობა დაუწვა მაგას. თან ჰუმანისტობენ. არ დაგავიწყე რა ვთქვი. საქართველოში ორი პიროვნება წარმოადგენს ჰუმანიზმს. სეკულარული, კლერიკალური. ორივე ჰუმანისტია. კლერიკალობა მანდ იმ გაგებით არ არის ოკულტისტური გაგებით. ესენი ჩვეულებრივი ადამიანები არიან და იყენებენ აი ამ წარმოდგენებს, დოგმებს თავიანთი ყოფიერების გასამტკიცებლად, ძალაუფლებაში მოსასვლად და ცხოვრების ეკონომიკური გასაუმჯობესებლად. და უნდათ რაც შეიძლება მეტად გააფართოონ ისა. და როცა უკვე მოთხოვნილებაა დასავლეთიდან რომ არ უნდა იქცეს ეგ რელიგიურ კლერიკალურ ქვეყანად, აჩვენებენ დასავლეთს რომ ვითომ საქართველო არის ჰუმანური, დემოკრატიული ღირებულებების მატარებელი. ამ დროს ხო ვიცით რომ ესე არ არის. აი ეს ვერ გაარღვიეს სიბნელე სააკაშვილი რომ მოვიდა. ვერ გაარღვიეს იმ ახალგაზრდებმა. ხო ჰუმანისტები იყვნენ სულ ყველა. მაინც ანთლები დაიჭირეს და შეფერხდა. ადგილის ტკეპნა წავიდა.
და ვინ შეეგუა მაგას ვიყოთ ძალაუფლებაში მეც გავინაწილოთ ძალაუფლება და გაინაწილეს კლერიკალებმა და სეკულარებმა მოსახლეობა იტანჩება მოსახლეობის ერთი ნაწილი ჩამოკიდებულია მღვდლებს მეორე ნაწილი პარლამენტს და ღეღრიტინებენ ძმაკაცი ყავს მომაწყოს რა შოფრად იქა დაურეკე რა გადარეკე რა არჩევნებში მოიცა გამიღე აი ესია ყველას ერთად სანთლები უჭირავს ხელში და ხატები ტოტალური ხატების თაყვანისცემა რა ხალხო რა რასანაირი დემოკრატიული ქვეყანაა ეგა ჯანსაღი არაფერი არ არის მანდ რო რამე იყოს პოლიციელი დაგიჭერს იმიტომ რომ მღვდელს რაღაცა შეურაცხყოფა მიაყენა ნუ ხატებს რა ამბავი ატყდა გაბუნია დაიმალა გაბუნია დამალეს არ დაიცვა სეკულარულმა მთავრობამ რომ მაგას არაფერი არ თქვია გაარჩია გამოიტანა რაღაცა თოფი რაღაცა მარიამი იკლავს და აუ რა ამბავი ატყდა ხო ხატებს ახლა აღიძრა პროკურატურის საქმე როგორ ხატების შეურაცხყოფა ის წარწერები რაც გირჩის წევრებმა გააკეთეს რომ აწიოს ერთი ადგილი პატრიარქმა მოვიდეს აქ რას ვაშენებთ კლერიკალურია ქვეყანა კაცო კი შინაარსით კი მაგრამ ფორმით სეკულარული თავარი შინაარსია შინაარსის შესატყვისი ფორმა გჭირდება ამიტომ ხომ არ ჯობია სულ ყველამ გადავიცვათ ეს ანაფორები და წვერები მოუშვას პარლამენტმა წევრი და საერთოდ მღვდლები განაგებდოს ყველაფერს აქეთკენ მიდის ყველაფერი ვნახოთ განხორციელება თუ არა და მეფე საჭირო არის თუ არა ფაქტურად სიტყვა მეფე არ არის და ის ტიტული არ არის თორე ეს პრეზიდენტი ახლა მან ეს ხომ მუხთამჭამელი მოიყვანეს თავისი არმიით და ისედაც გაღატაკებულ ქვეყანაში ბიუჯეტში ჩაყო ხელი და ქვეყანა ფული მოიყო 40 მილიონზე მეტი თუ 42 მილიონზე მეტი მოახმარა ანტიკვარული ნივთებით გაწყობას თავის რაღაცა რეზიდენციას თითქოს ახლა ცხოვრებას აპირებდა 3 დღე მჩიოთ გაგიჟდებით რა ქვეყანაში ვართ რა და ამას რომ სოფლიო იმიდან კონტექსტში წავიკითხავთ მიხვდებით რა ჩამორჩენილები ვართ ჯერ არის სოფლიო და ჩვენ საერთოდ ჩვენ ვაფშე სადა ვართ რო კითხო განათლებულია ხალხი არავით არის განათლება საქართველოში არ არის რა განათლება ეს ჰუმანიზმის ქვეყანაც ვერ მოვაწყეთ ვერასოდეს მე-12 საუკუნეშიც ვერ გავაკეთეთ ეგ რომ გამდევნეთ ის ვინც უპირისპირდება რუსთაველი და მისი ძმანი საერთოდ არ არის ჭაჭანება ეგ იყო სწორედ აი ძალაუფლებაში რომ პირველი ჰუმანისტები ვართ ქრისტიანობა ქრისტემ თქვა რომ არ არსებობს თქვა პარლამენტი გაივსოს პავლესნაირი ხალხით ეგ გამორიცხულია არ არსებობს ეგეთი რამე და ბოროტად არ გამოიყენოთ ჩემი სახელიო თქვა ბოროტად ხო არის გამოყენებული როცა ქრისტიანულია საქართველო ვინ გითხრა რომ ქრისტიანულია სახელმწიფო შეიძლება ქრისტიანული იყოს და ნაყოფი ქრისტიანულია საქართველოს სახელმწიფო ქრისტიანულია სათავეში ქრისტიანებია და ნაყოფი ეს არის 100 ლარი 200 ლარი ადამიანს სიქას რო აძრობ და შენ კიდე მილიონები არა რა თქმა უნდა შერწყმულიც არის ასეთი სინთეზირება ხდება მაგალითად ლევან ვასაძეში შერწყმული არის კლერიკალური და სეკულარული შინაარსები ევროპა უტეხავს მაგრამ არც ესევასები ახლა ეს ანაფორითიაროს მაგრამ იცის რომ ძალაუფლებაში დარჩენისთვის და ყოფერების გამტკიცებისათვის ის ღირებულებები მისაღებია რომელ ღირებულებებსაც მოსახლეობის 80% აღიარებს ეს არის მამაპაპათა წესებზე ცხოვრება და მამაპაპათა წეს რელიგია განაქრისტეს ისა მამაპაპების რელიგია და აი ესე არის კაცი ხანჩოხას იცნობს ხალ სმოკინგით გამოდის ნახეთ როგორ არის შერწყმული ხო ანაცვლებს ჩოხითაც არის სმოკინგითაც არის რა არის ეს რა ჰიბრიდია ხანდახან აი მასშტაბებიდან რო შემეხედია პლანეტაზე ძალიან კომიკური ის დამინახია რა აი ხათა წარმოსახვით გავედი და შორიდან აი მარსიდან უყურებ პლანეტას რა და დედამიწას აი ფუსფუსობენ ადამიანები ატიან რაღაცა იქ ჭუბობენ კლავენ ერთმანეთს და ეს დედამიწა ტრიალებს გადა მიწა არის და მიწა და წყალი და დატრიალებს ხალხი კიდე იქ ერთმანეთს ებრძვიან რა ვიცი ეს აბსურდია სუფთა აბსურდია ამ კუთხიდან რო შეხედავ თითქოს ეს აღარ დამთავრდება ეს ერთი და იგივე მაგრამ ეს ერთი შეხედვით და როცა სამყაროში კანონზომიერების ფუძემდებელს და კანონის ფუძემდებელს დაუშვებ და ის მე კი არ დავუშვი თვითონ გამოეცხადა კაცობრიობას თავისი წერილით და გაგვაცნო ვინ არის როგორ არის აი მიიღო ესა უკვე მოწესრიგებდა აღდგება შენთან ის კავშირი სასწაული რო ხდება და სასწაული ინდივიდუალური რამეა თვითონ უნდა იგრძნოს ადამიანმა ეს მეტაფორა კი არ არის ქართულ იმაში სიტყვა ხმარებაში ჩვენ ხმარობთ სასწაული მოხდა აი ინსტიტუტში ჩააბარა ეს მეტაფორა არ არის სასწაული ნამდვილად არის სასწაული ესე იგი ისეთი რაღაცა არის ისეთი მდგომარეობა როცა აი სტერეოტიპის განცდა ხო ჩვენ ესეც აბსტრაქტული ცნება მოდი თქვა აი კანონი ხომ შექმნილი მაგალითად მიზიდულობის კანონი ამის დარღვევა არავის არ შეუძლია და არ ყოფ ტყავი გაგწურება მიზიდულობის კანონი ეს კანონი მუშაობს
და აბსოლუტურად აი მიზიდული მსოფლიო მიზიდულების კანონი, აი ამ კანონის თანახმად დედამიწა თავის ადგილზე, იმიტომ ტრიალებზე ერთმანეთს ყველა სხეულებით ჩვენი ერთ სხეულის სხვა სხეულზე თუ არ მოქმედეს, იგი თანაბარ სწორხაზოვან მდგომარეობაშია. აი ამ კანონში შემოსვლა შეუძლია კანონის ფუძემდებელს. ჩვენ ვერ დავარღვევთ ამას. სასწაული არის სწორედ აი ამ კანონის ზებუნებრივი არსის შემოსვლა ამ კანონში. და აი ის ამ კანონს არ ექვემდებარება. მაგალითად იესო ქრისტე. იესო ქრისტე მიზიდულობის კანონს არ დაექვემდებარა, როდესაც წყალზე ფეხით გაიარა. და ერთი ადგილიდან მეორეზე უცებ გავიდა. აი ეს კანონი, მსოფლიო მიზიდულების კანონი, მხოლოდ და მხოლოდ შეუძლია დაარღვევს იმან, ვინც ეს შექმნა. ასე რომ სასწაული არის ზებუნებრივი შემოსვლა ბუნებრივში. და ეს ახასიათებს მაგალითად ფიზიოლოგიასაც, აი ავათარი ადამიანი, ყველა პარამეტრებით ჩვენ ჩავატარეთ ყველაფერი ტექნიკურად, ყველა საშუალება გამოვიყენეთ და მაინც არ ცოცხლდება ადამიანი. და მე უცებ რაღაცა მოხდა. არ ვიცით არც მე, არც ექიმ რა მოხდა. გადადებული კაცი გაცოცხლდა. აი გადადებული ყოფილა შემთხვევა, აი ბევრს ჩაუთვლეს მკვდარია მოკვდა. ან კიდე რაღაცა სნეულება დაფიქსირდა რენტგენისა და ანალიზების საშუალებებით სნეულება და რამოდენიმე თვის მერე ის სნეულება გაქარა. აი ეს არის სასწაული. ვერამ ვერ გაახსნის ამას. ასე რომ ვისაც არ ჯერა რომ იესო ქრისტე ღმერთია, იმას პრობლემა აქვს წმენაში. და არ მიიღოთ მხოლოდ ადამიანი. იესო ქრისტეს დაბადება სასწაულია, ესე ფიზიოლოგიური და ბიოლოგიური გენეტიკური კანონი დარღვეულია მანდ. ხედავთ, გამრავლება ხდება კაცსა და ქალის ერთიანობით, ხომ? ასეა ცხოველთა სამყაროში. ესე არ ხდება. და ეს ისეა ჩაჭედილი ჩვენ თავში, რომ დაბადების უცნაური ამბავი ჩაიწერა ბიბლიაში. და არ გინდათ ეს პირდაპირ მივიღოთ? ძალიან ბევრს უჭირს ამის პირდაპირ მიღება და სიმბოლოებითა და ალეგორიებით აღქმული არის ქრისტიანობა. აქ პირდაპირ წერია. რატომ არ მჯერა იმისა, რომ იესო ქრისტე დაიბადა სული წმინდით, არა კაცის ნდომისაგან. კაც კი არ მოსდომებია მარიამი. სული წმინდით მოხდა დაბადება. და მოხდა ისე კი არა, რომ ქალის საქალწულე აპკა ზიანი მიყენებოდა გარედან. ის ქალიშვილი ფეხმძიმეთ იყო. ქალწული მარიამი მუცლად იყო და გამოვიდა იქიდან, ნაყოფმა გაარღვია პლევრა და გამოვიდა. არ გინდათ ეს დაიჯეროთ? თუ გჯერათ ეს არის წმენა. ეს არის სასწაული. როცა მე ფიზიკური კანონები მათ თავში გაბატონებული, ეს ფიზიკური კანონები არ იღებს ამ სასწაულს. თორემ მთელი გამოცდილება მეცნიერული ჩემი ამას არ ადასტურებს. კაცობრიობის ესე იგი. იმიტომ რომ არ აქვს ამის პრეცედენტი. მით უმეტეს 2000 წლით ვართ დაკავებული. არავინ ვინც ამის მომსწრე იყო, განსაკუთრებით მისი ქმარი, განსაკუთრებით ცოლი, მარიამი. ცოცხალი არ არის. ეს მხოლოდ მარიამმა იცოდა. მარიამს ეჭვიც არ ექნებოდა მაგისი. თორე კაც არ გაკარებია და არ დაჭირდება, არავისთან არ ყოფილა. ქალწული იყო, ის არ იყო ნაგულავები კაცებში და მე ვიღაცისგან არც იცის ვისგან გაუჩნდა და დავაბრალოთ რომ სულიწმინდას დავაბრალოთ. არა. ქალწული მარიამა მუცლად იყო სულიწმინდის მიერ და გაჩნდა ღმერთი ადამიანი, იმანუელი, იესო. უცნაურია, აი ეს არის სასწაული. არ გინდათ ეს ჩავატიოთ თავში? 21 საუკუნის განათლება ხო იცით რა, ძალიან ძნელი ეს ჩაატიო თავში, იმიტომ რომ ჩვენი განათლება მაინც ლოგიკას ექვემდებარება, ექსპერიმენტებს, გამოცდილებას ეს გაჭდა ძვალში და მიღებულია ის, რაც პრაქტიკაში გამართლებული არის და ლაბორატორიაში შემოწმებულია. ამას კი ვერ შევამოწმებთ. რა ვქნა? აი უნდა დაიჯერო. ვისაც ეჯერა მორწმუნეა. ხო, ვიღაცა იტყვის მე მჯერაო. მაშინ რატო არ იცვლები? როცა ასეთი დიდი რწმენა გაბატონდება ჩვენ თავში, ადამიანის გამოცვლა იწყება და ესეც სასწაულია. ადამიანის დაბადება, გამოცვლა არის სასწაული. ეს ისე მიდის უხილავად და ამას ისევე გრძნობს ადამიანი, როგორც მარიამმა იგრძნო, რომ ეს შვილი სულიწმინდით არის. ეს ზუსტად იცოდა მარიამა. იაკობმა შეიძლება დაეჭვებულიყო. შეიძლება კი არ დაეჭვდა. აკი წერია კიდევაც, მას დაფარვა უნდოდა და გაშვება ჩუმად. იფიქრა, ამან იმრუშა, დანიშნული რო იყო ეგა და ფეხმძიმეა. და ჩუმად უნდა შეეცოდა, ალბათ არ ჩაეკოლათ იმ წესების თანახმად მარიამ ჩაქოლვას ექვემდებარებოდა. ამიტომ ჩუმად უნდა ამის გაშვებაო. ძილში ესეც სასწაულია, ირღვევა ფსიქიკის კანონები, ირღვევა ყველაფრის კანონები და შემოდის კანონში ზებუნებრივი და ამას ეუბნება, რომ ეს არ გააკეთო, ეს არის ის.
ეს რწმენის კაცი იყო ასე თუ ისე, იცოდა ინფორმაცია და მიიღო. ინფორმაცია რო არ ქონდა, შეიძლება ესეთი მოჩვენება ქონოდა, რომ გავგიჟდი. აი ამის მერე ამან ეს მიიღო. ესე იგი თვით იაკობიც კი ვერ დაიჯერებდა ამას. აი მარიამმა კი იცოდა. ეხლა მარიამი სად არის რო უთხრათ ეგ რამდენად სწორია. აი აგარი ჩაწერილი. ჩვენ მაგას ვკითხულობთ. ამიტომ ინტერპრეტატორებმა დაიწყეს გამოკვლევა, იყო ქალიშვილი, არ იყო ქალიშვილი, ეს ქალიშვილი რას ნიშნავს? პართენოსი, ალმა, ებრაულად ალმა არის, ბერძნულში პართენოსი. ქართულად ქალწული, ქალიშვილი. და ქექავენ, არა, ეს არ იგულისხმება, ეს იგულისხმება ახალგაზრდა ქალი ესე. აი ქექვები მიდის. ურწმუნო ტვინი ყოველთვის იმას ჩალიჩობს, არ მიიღოს ისეთი რამე, რაც მის გონებაში არ ჯდება და რა თქმა უნდა, არ ჯდება ჩვენ გონებაში დაბადების ეს წესი და ფორმა. ჩვენ პრაქტიკაში ეგ არ არის. არათუ ჩვენ პრაქტიკაში, სოფლიო გამოცდილ პრაქტიკაში, სამედიცინო პრაქტიკაში ეგ არ არის. ამიტომ გავარცელოთ ჩვენი სამედიცინო პრაქტიკა იმაზე, მაშინ საღვთო წერილი არ ყოფილა ეგა. აი რა დაბნეულებაა ხო? აი რატომ არჯერა სირცხვილია წარმომადგენელი იყო ქრისტესი ქრისტიანობისა და იძახდა ქრისტეს დაბადების ეს წესი მიუღებელი იყო. მაგალითად მალხან სონყულაშვილი. მას არ მიაჩნია რომ ქრისტე ღმერთი იყო და ასე დაიბადა. ასევე ტოლსტოი. და არა მარტო, ილია და ასე შემდეგ. მათ აი ეს ვერ ჩაატიეს თავის გონებაში. არა და დატვირთვეს სიმბოლო იდეებით. რომ ეს შეიძლება იყოს იდეის მატარებელი. ღვთაებრივი იდეის მატარებელი იყო. და არა ღმერთი. ეს იყო ადამიანი, რომელიც უფრო ახლოს იყო ღმერთთან. ესე იგი რელიგიის წარმომადგენელი. და ეს ამას რო არ იძახის საღვთო წერილი. საღვთო წერილი აშკარად კაფიოდ გვეუბნება, რომ იესო ქრისტე დაიბადება ასე. ჯერ კიდე დაბადებამდე 1000 წლით ადრე. 1000 წლით ადრე. უფრო მეტი ედემის ბაღში. დედაკაცის თესლისაგან მოვა მხსნელი. არ არის ეგრე? ედემის ბაღში. ღმერთი ეუბნება ევას. დედაკაცის თესლით. აი და აი თავს გაგიჭეჭყავს ეუბნებას, თავს გაგიჭეჭყავს. არ წერია მამაკაცის გენეალოგიაში მათესთან იოსები ქმარი მარიამისა, რომლისგანაც იშვა იესო. ქმარი მარიამისა. და არ წერია რომ ამისგან. არის დეტალები, რომელიც გავამახვილებთ ყურადღებას, რომ სარწმუნო თუ ის არ გავხადეთ, რომ კაცობრიობის ისტორიაში ერთხელ იყო პერიოდი ღმერთი გვესტუმრა, მაშინ ჩვენ ქრისტიანობა რელიგია. ეს რო გაბატონდება, სასწაული მაშინ ხდება. ისე სასწაული არ მოხდება. როცა ეს რწმენაში მაგრა გაგვიჩდება. აი რო ეს ურყევია. ადამიანის გამოცვლა ხდება. ესე იგი, იმ კავშირის, გაწყვეტილი კავშირის აღდგენა, რომელიც ედემის ბაღში იყო. და შესაბამისად, ჩვენ შიგნით აზრებში მოწესრიგება იწყება და დამშვიდება. ჯაყი აღარ მაქვს. აი ესეთები არის ეკლესიის წევრები და ქრისტიანები. ასეთებს მოაგროვებს ღმერთი და მერე გავიგებთ რამდენია. და არა იქ სანთელით რომ მიდის ხალხი და ჭყავის. ამიტომ მთელ ბიბლიაში ევანგელიის დოქტრინა არის რომელთა წერილი. მთელ ბიბლიაში. აი ცხადად, კაფიოდ. ამიტომ მთელი ლიბერალური თეოლოგია ამ წიგნს უტევს რომელთა გზავნილს, პავლეს ეპისტოლე რომელთა მიმართ. ქექავენ ინტერპრეტაციები მიდის, არა ისეთი. არა და კაფიოდ არის არსი ევანგელიისა და მანდ არის უბრალოდ მე-6, მე-7, მე-8 თავი. ძალიან მოკლედ რა სამუხლში იესო ელაპარაკება ნიკოდიმოს, რომ შენ უნდა დაიბადო. აბახლა თეოლოგი კი არ იყო თანამედროვე გაგებით პავლე. ქრისტიანი იყო, იმიტომ რომ ეგ იყო მონა ქრისტესი. რას ნიშნავს მონა? ჩემი არაფერი არ არის. მე ვემსახურები იმას, ვინც ჩემი უფალი არის. მისალმებით იწყებს ხომ? მოწოდებული, მოციქული. ვიზე ლაპარაკობს იმაზე, ვინც ჯერ წინასწარმეტყველები ქადაგებდნენ ძველ აღთქმაში. ასე იწყება რომელთა პირველი 3-4 მუხლი 6. და თუ ჩვენ ეს არ ვიწამეთ, ახლა მარტო სიტყვიერი ქრისტიანობა შორს ვერ წავალთ. ხანდახან თუ დაფიქრდებით, გიტებთ ხოლმე ესეთი ურწმუნოება, რომ არა, გონი ესე არა, ესე უნდა გავიგოთ. არა, პირდაპირ უნდა მიიღოთ ის, რაც წერია. აი ეს არის პირდაპირ მისაღები. ამას არ ჭირდება რევიზია. ისევ როგორც არ ჭირდება რევიზია და 1000-ნაირი ინტელექტუალური ოპერაციებით, განვიხილოთ პირველი 2 თავი დაბადების წიგნი. აი თავდაპირველად ღმერთმა ცადა დედამიწა შექმნა. 6 დღეში. არა მილიარდი წლები. სიტყვით არაფლისაგან. არაფერი არ იყო ღმერთი. სად როგორ ანაირად არ ვიცით პორტრეტი დახატული არ არის და ქმნის სიტყვით. 6 დღეში აი ამ ხელა რაღაცას. მე-6 დღეს სიცოცხლის ის ფორმებია ხო, რო იწყება. მე-4 დღეს მზე და მთვარე უცნაურია, ვიღაცა იტყვის რა არის კაცო მზე, მე-4 ბნელო და არა, სინათლის ერთადერთი წყარო მზე არ არის მარტო. ეს თანამედროვე ფიზიკაც ამას კარგად წარმოაჩინა.
ჩვენ დაარჩი შუა საუკუნის გაგებამდე. სინათლის ერთადერთი წყარო მზე არ არის, ერთ-ერთი არის. და რა მით უმეტეს ღმერთი სინათლეა თვითონ. და აი წინააღმდეგ მეოთხე დღეს რანაირად არის მზე პირველი მეორე ხო მოკტება. ვინ გითხრათ სინათლე იყო, იმიტომ რომ წერია. სინათლის წყარო იქმნება მეოთხე დღეს. თორე იყოს ნათელი და განათდა. ნათელი სინათლე შეიქმნა მეორე დღეს, ხო? თავდაპირველად ღმერთმა ცადა დედამიწა შექმნა. და უკვე გაფორმება იწყება. მერე იყოს ნათელი და არის ნათელი. მეოთხე დღეს მზე. გაუჩნდებიან. წინააღმდეგობა მზე მეოთხე დღეს ნათელი არის. არ არის ტყუილია. შენი კატეგორიებით კითხულობ ამას. შენი რაც დაგვხდა განათლების ადამიანის მიერ მოწესრიგებული რაღაც ექსპერიმენტალური განათლება რო გვაქვს თავში და გავიწყდება რომ ადამიანის დაწელი წიგნი კი არ არის ეს გამოცხადებით ღმერთმა ჩაწერა. გამოცხადებით არის. ღმერთის მითითებით არის. და ღმერთის სიტყვას ვინ გადაუვა. ჩვენ უნდა ვირწმუნოთ ესა, როცა ირწმუნებს ადამიანი ღმერთი იესო ქრისტე არის მხსნელი. როგორ დამაჯერებთ რომ ცვლილება არ არის მასში? წარმოუდგენელია რომ გაისიგრძე განოთ. აი ესეთ დონებზე რაღაცა რომ შეგძრავს. ხვალე თითოეულ ჩვენთაგაც რაღაცა მომენტი გქონია რომ აი შეგვძრა რაღაცა მოვლენამ. აი ეს თუ არ გაგიჩნდა წმენის ამბავში, მორწმუნე არ ახარ. ნა შეგძრა სამანი რეალობამ, იმიტომ რომ ექიმი რეალობაა. აი ზუსტად ასეთი მდგომარეობა თუ არ გექნა იმასთან როცა კითხულობ ღმერთს და ხარ ისეთი. რა აზრი აქვს მაგას? რელიგიაში ხარ. ამიტომ ხდება რა ეს უნდა შეგძრა სამანიცი, უცნაურია რა სამყარო და დაბადების მომენტი. დაბადების ერთადერთი საშუალება არ არის მარტო სექსუალური ურთიერთობით იმი გაჩენა. და არ დაჭირებია ღმერთს მიწასთან სექსუალური ურთიერთობა. სიტყვით შექმნა ადამი. ასევე ადამს არ დაჭირებია სექსუალური ურთიერთობა გაჩენილიყო ქალი. ქალიც გააჩინა ღმერთმა. მაგრამ ედემის ბაღის აქეთ უკვე ასეთი იყო კანონი ჩადებული, გამრავლების კანონი, რომელიც მუშაობდა ასე, ქალისა და კაცის ერთიანობით იბადება მესამე. ეს კანონია. მაგრამ სათავეში ესე გაჩნდნენ ესენი? ეხლა იგივე მდგომარეობა იესოქრე გვეუბნება. თუ ადამის გაჩენა სასწაულია, რატომ არ უნდა დაიჭირო ის სასწაული, რომ შენ ძველ სხეულში იბადება ახალი ადამიანი? ეს არ არის ევანგელია და ეს მიფუჩეჩებულია. სად არის ან რომაელებს რომელი მღვდელი კითხულობს ანიცის ეგ როცა იკითხოს მღვდელი კი აღარ იქნება. ნებისმიერი ადამიანი, მღვდელი აქვს ნებისმიერი ადამიანი ღმერთი რო იწამოს, არ ვერ დამაჯერებთ იქ არ შეიცვალოს რა. გამორიცხულია. იცვლება რა აზროვნებაც. აი, გადაფასება იხდება ყველაფრის. მერე ღირებულებები გადაფასება ხდება. რაც მანამდე დაბადებამდე იყო ღირებული, ის უფასურდება. და რაც მანამდე გაუფასურებული იყო, ის ღირებული ხდება. ამით მიხვდებით რომ თქვენში რაღაცა ახალია. და პირველი მოთხოვნილება ეს არის დიდი დოზით ღმერთის გაცნობა. დიდი დოზით. და ამისი წყაროც ბიბლია არის. თუ მოთხოვნილებაში არა გაქვს ამაზე საუბარი და უფრო მეტი სამყაროს არ უყურებ ღმერთის თვალით, სამყაროს ყოფიერებას თვალყურს არ ადევნებ ღმერთის თვალით და არ გვირჩევს იესო ქრისტე განდგომილებას სამყაროში ცხოვრობთ. არა, ის გვეუბნება რომ ჩემეული ინტერპრეტაციით, ჩემი თვალით დაინახეთ სამყარო და დატკბებით. ნებისმიერი ფორმა ყოფიერებისა. სამწუხაროდ ჩვენი ყოფიერებით უყურებთ და ღმერთი გვახსენდება ტაძარში დგომით სანთლით. რო გამოვალთ, სამყაროს ჩვენეული კატეგორიებით გავიაზრებთ. ასევე პოლიტიკურ სივრცესაც. ამიტომ არ კამარა სანთლით სიარული. შენ ცნობიერება არ გაქვს ღვთიური. ღმერთის ცნობიერებით ადამიანი ამდენ სისულელეს არ ჩაიდენს, რაც დღეს საქართველოში არის. ყველა მორწმუნე. არ შეიძლება, არ შეიძლება ღვთის მოშიში იყო და აი ესე ექცეოდე ადამიანებს, როცა შენ ინიშნავ 13000 ლარს და სამათხოვრო 200 ლარს გადაუგდებს სხვას. ეს არ შეიძლება რა. შიგნით ადამიანი ამას არ გააკეთებს და თუ არ აკეთებ, არ ახარ ქრისტიანი. ესე იგი დაბადებული არ ახარ. ხარ რელიგიის წარმომადგენელი, ხარ ჰუმანისტი. და რელიგია არის როგორც შენი კოსმეტიკა. საჭიროება გჭირდება ფარი. ფარი გიფარავს შენ ადგილის შესანარჩუნებლად, ვინაიდან სანთლით დადგა პარლამენტის წევრი ეკლესიასთან, ჯოგმა დაინახა რომ ესე ჩვენიანია. იმასაც სანთელი უჭირავს. და საგამარესია ასეთმა ადამიანმა თუნდაც პრეზიდენტმა დაიწყოს რეფორმატორული განცხადებების გაკეთება ქრისტეზე, მაგას სექტანტად ააქვამე და ყუდით ქვასასროლინებენ აი ამ ზურაბაშვილს. ამიტომ ნახეთ ზურაბაშვილმა ნინოს გზაზე იარა, ხატით, სანთლით. და შიოლაშვილთან ბიძინა თამოდრეკილი დგას სურათები ამათ. ამიტომ სად არის საქართველოს ქრისტიანობა? უნდა ვეძებოთ აი ესე რა, ინდივიდუალურად. რაჯობია ქრისტიანი იყოს ქვეყანა, მაგრამ როგორ მაგას დამაჯერებთ 88% არის ცრუს მადიდებელი არის და ყველანაირი ნაყოფი მაგისი სახეზია.
აზროვნებაში ჭაჭყანი, გინება, ლანძღვა, დავსებულია ლანძღვა გინებით, ერთმანეთს ეჩხუბებიან, ეჭაჭყანებიან, არის მიწერ-მოწერები, მოკლედ ჩხაპნა. წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება გახდა Facebook-ი. არის გაუთავებლად, სულ ლანძღვა გინება. და პარალელზე სანთლებით ყველადაზე ყველას მღვდელი ყავს. ეს როგორც მომრიგებელი მოსამართლე. ტოლო მოდელი მე. ვერ დამაჯერებთ კიდევ მეორე იწამოს კაცმა ქრისტეს როგორც ღმერთი განკაცებული და მასში ცვლილება არ იყოს. რას ლაპარაკობთ? როგორ გეკადრებოთ? ზემოქმედებას პატარა დოზით ადამიანის ახდენს ადამიანზე, მაგრამ ფსიქიკაში კი არ შედის. ელემენტარულად იქვემდებარებს ერთი მეორეს. მაღალ დონეზე. ხო და ეს მართლა ჩანს, ვთქვათ, კარგ ადამიანს როგორ იქვემდებარებს, სარგებლობს მეორე ადამიანი მისი სენტიმენტალიზმით და სულ მანიპულირებს ეს პიროვნება მის ცნობიერებას და ატყუებს და ტყავს აძროს. განსაკუთრებით ბოთეს როლში არიან ეგრეთ წოდებული გულუბრყვილო ჰუმანისტი ვითომ ქრისტიანები და ვიგინდა რა ადამიანი ამით სარგებლობს. ჩემთვის ქრისტიანობა არის ღმერთი იესო ქრისტე 100%-ით. თუ დაბადება არ ხდება, მაშინ მე რელიგიაში ვზივარ. მე არ მინდა ეგეთი რელიგია. გაუმარჯოს ჰუმანიზმს. აქ ვჭამოთ სად რო გავატაროთ. ქეკა და როგორც კი მივედი იმ საკითხთან, რომ 100%-იანი დაბადება არის, 100%-იანი აღდგომა არის, 100%-იანი რეალობა ჯოჯოხეთი და 64 არის, მოდი და კიდე გულგრილი დარჩი. ვინ გითხრათ? თუ გონიათ რომ ადამიანი აქ 60 წელით არის მოსული, მაშინ ჩვენ დაბადებას აზრი არ ქონია. 60 წელით მოვიდა ისე ნაგავში, თან 60 წელით მოვიდა საქართველოში, 60 წელით მოვიდა რომელიღაც აზიურ ქვეყანაში, აფრიკულ ქვეყანაში. ეს ტანჯოა ხალხო. მაშინ ყველა ვინც მოდის ნორმალურ ქვეყანაში ამ მიწიერიმაში დატკბეს მაინც. ვიბადებით და სად ვიბადებით? 60 და ტანჯვაში. რამდენი ადამიანი შემოვიდა და გალია წუთი სოფელი ტანჯვაში რა, 60 წელი, 50 წელი, 80 წელი თუნდაც, მაგრამ ტანჯვაში. და ეს არის ცხოვრება? ვინ გითხრათ? აზრი ჩვენ არა ვართ ერთჯერადი არსებანი, ერთხელ მოვედი და გავქრით ახლა სხვა მოდის. გავჩდით და მარადისობისათვის გავჩდით. მარადისობისათვის გავჩდით, მაგრამ გზასაც ცდენილები ვართ. მარადისობაში მიმავალი გზა გამრუდდა. ლაპარაკი არის მარადისობის ნეტარება იგულისხმება. მეორე მარადისობა უნეტაროთ. ეს განკუთვნილები ხარახურა ხალხისთვის. და ვინმე ბრალს დაუდებს ღმერთს, შეიძლება ადამიანმა შემოქმედს აუხიპიშთეს, აუთოხთოხთეს? არა, შენ ვინ ხარო? რა, შენ შექმენი ეს პლანეტები? ჩვენ რო ვიყოთ პატრონი სამყაროს, კი ბატონო. ერთი ჭიაღუა ვართ, ხო? უზარმაზარი რამე დაყურებს ზემოთ, აიხედეთ. დედამიწა კოლოსალური სიჩქარით მიდის. შენ ვინ ხარო? აი რა შეჭხუბები, ვის შეჭხუბები? რატო შემქმენი ასეთი? რატო მომიყვანე აქა? ეს რატო შექმენი ესე? რა არის წინ და წინ არიწოდი? არიწოდი რომ შევწოდავდი? რას მაჩენდი თუ მაჩენდი? რამდენ უტვინოს ეს გაგება აქ თუ იცით? მაგრამ ამ უტვინოების იმას ღმერთი ხო არ აყვება. მისია სამყარო, მისია ყველაფერი, მისია სიცოცხლის წყაროა. შექმნა მადლობელი რატო არ ხარ? და რო შექმნა, თავი ხო მოგცა კაცო, აზროვნება ჩაგიდო. გითხრა ვინ არის? და ასრულებ მისინებით რაღაცას და უცუდად ხარ? კი, მაგრამ ცუდად რომ მოხვედი ახლა, ეგ ღმერთის ბრალია? მე რეჟო ბაქარაძე აქ კი არ გამაჩინა ღმერთმა. ედემის ბაღში მოიაზრებოდი და იქ შევწდი მე და დავშორდი ღმერთს. ახლა კი ვეჭხობები? ეცხო ჩემი ბრა, მე არ ვირჩიე? აქ 64-დან გამოვარდნა. ამიტომ ვინც ამას გააცნობიერებს, ღმერთს კი არ ეჭხობება. მადლობას წირავს იმისათვის, რომ მე დავაშავე, შენ კიდე გამოასწორე. ღმერთმა ხო გამოასწორა. აბა რა იესო ქრისტე? ეს არის გამოსყიდვის. აი ეს დააკისრა მამამ ძეს გამოუშვა, იმიტომ რომ ცოდვა თლიანად გამოსყიდული იქნას და ცოდვილი ადამიანის ადგილზე ძე გააკრა ჯვარზე და მას რისხვა დაატეხა და მესამე დღეს აადგინა. შესაბამისად, ვინც ქრისტეში ინათლება სიკვდილში, მის სიკვდილში რომ მოინათლა, აღდგება სიცოცხლეში. აღდგომა გარდაუვალი რეალური პროცესია. არავინ არ გაქრება და არც არავინ არ გაუბრაზდება ღმერთს ჯოჯოხეთში. არავინ გამორიცხულია. ადამიანი თვითონ ირჩევს ამას. მართალია გაჩენა მე არ მიფიქრია, არ მოვიაზრებოდი და იმიტომ. სუბტად ავტონომიურია ღმერთი სიცოცხლის გაჩენაში და არავის უფლება არ აქვს კამათი დაუწყოს რატო გაგვაჩინე ასეთი. რატო შექმენი სამყარო და რატო დაგჭირდა გამოსყიდვა. ეს მე არ ვიცი. ამაზე კონკრეტული კითხვა არის, ყველა თეოლოგი ჭკვიანი დღეს არ ვიცით. ჩვენ არ გვცხვენია სიტყვა არ ვიცით.
რა ვიცით ვიცით ბევრი რამე? მაგრამ ღმერთმა იყო, ჩვენ არ ვიყავით. ამიტომ მე მისთვის არ მეთქვია, მეც გამაჩინე რა. არა, მესინება, გაჩენა მესინება. ამიტომ გაგვაჩინა მისი ნების შესატყვისად რო გვეცხოვრა, პრობლემას ჩვენ ავწდებოდით. რო ავწდით, ჩვენი ბრალია, მაგრამ ღმერთმა არ დაგტოვა აცდენილობაში და გამოსწორება თვითონი თავა. აი ეს არის საიდუმლოება. გაუგებარია ჩემთვის. ახლა რო შემოვედი აქა და ვხედავ, რომ ასეთ მდგომარეობაში ვარ, იმის მაგურად რომ მივიღო ის, მე მაინც ვეჩხუბები, რომ რატო ბერდები, რატო გვდები, ეს მაწუხებს, ის მაწუხებს. რა თქმა უნდა, ყველაფერს გარკვეული ცხოვრების მასზე რაღაცა შეგვაწუხებს. ნახა ნაღლის ბუშ შეგაწუხებს, ხან ის არის ამოგეჭრება. ვინ მივა სიბერემდე 100 წლამდე ყველა ორგანოთი, ახლა არ მითხრათ რა, ჩაწეკწეკებული კბილებითა, არწევის თვალებითა და ხუჭუჭათმებით 100 წლამდე. ვინ მივა? ან შინაგანი ორგანოებით. გზა და გზა ნაწილებს ვკარგავთ. ზოგმა ჭხილი დაკარგა, ფეხი დაკარგა, თვალი დაკარგა, თმა დაკარგა. და მე ვიდა ბოლოს. ესე არ არის. და ეს ახლა ამ მდგომარეობაში ადამიანმა ხო თვითონ ჩაიგდო თავი. რატო დანაშაულებ ღმერთს? მე გავჩთი ცოდვილი სამყაროში. და არა იმ სამყაროში კონკრეტულად, რომელშიდაც ედემის ბაღში იყო ადამი და ევა, მაგრამ იმის ადგილზე მეც კონკრეტული იგივეს გავაკეთებდი, რაც ადამმა გააკეთა და ჩემში წავიდო და ცოდვა. მე და ვთქვათ, რომელიმე ევა. მე და ევა ვართ ედემის ბაღში. ზუსტად იგივეს გავაკეთებდი. სიტყვა სიტყვით. და რა მნიშვნელობა აქვს? ეხლა ვეჭუბო, მე ხო არ ვწოდე კაცო, ადამიანს წოდა. ადამიანში ვწოდეთ ყველამ, ადამიანში. გაჩენილი არა ვარ, მაგრამ ადამიანში ვწოდეთ ყველამ. გავჩდი კი ადამიანიდან 8000 წლის მერე. აი ამიტომ ჭიდება მეც დამნაშავე ვარ. მე ვწოდე. მე ღმერთის წინაშე ვარ ცოდვილი. ამიტომ ჩავარდი ამ მდგომარეობაში და გამომსყიდველი სწორედ იმის გამომსყიდველი, რომ ჩემი უკეთესი მდგომარეობაში შესვლა განიზრახა მან და მეუნება მომყევი. და არ წავყვეთ? ვეჩხუბო იმის გამო, რომ ცუდ მდგომარეობაში ვარ. აღარ მინდა შეთანხმება? ხო, ვეჩხუბო, ხო, აღარ მინდა. და მანებით თავი არათუ ჩამაგდი ამ დღეში, აღარ მინდა გამოსწორება. აი ბევრი ამ გზას დაადგა. იმიტომ რომ არა აქვს გაცნობიერებული, რომ დამნაშავე შენახარ და არა ღმერთი. ჩვენ დავაშავეთ ჩვენ. ეხლაც ესეა. იესო ქრისტეს არ იღებს კაცობრიობის უდიდესი უმრავლესობა, როგორც მის გამომსყიდველს და ტოვებენ როგორც რელიგიის ფუძემდებელს, მორალისტს. ეს მორალისტი კი არ არის იესო ქრისტე. ღმერთია, ღმერთი. ღმერთს მორალი არ ჭირდება. წმინდა აბსოლუტური გაგებით. და რო ამოაცალე ღმერთის ბუნება და ხარისხი და დაუტოვე ადამიანის მორალს მეკადაგება ყველა ეგ სწორია. ამიტომ რელიგია მორალის მქადაგებელი დაწესებულებაა. ეს არ გააკეთო, ის არ გააკეთო, ესე მოიქეცი. ისე მე რო ვერ ვასრულებ ამას კაცო? ვერ ვასრულებ. რო ვერ ვასრულებ, დამიწესე შენ საჯარიმოები. გაუთავებლად ამის იმაში ვარ დავიტანჯე რა. რელიგია გვთავაზობს მორალს. მორალს ვერავინ ვერ იცავს. თავს კი იტყვევს. აი ამ ხატებით, იმ ხატებით და ესე წყნარად, ესე გაბრუებული რელიგია ცნობიერებას აბრუებს, გიპნოზირებული გონია ჩვენ სამოთხეში მივდივართ. რა შოკს მიიღებს ხალხი, ბიჭო, რა შოკს მიიღებს. ამიტომ ვინც ქრისტეს არ იცნობს, ისე როგორც ბიბლიდან არის მოწოდებული და ისე როგორც ჯერ ცოდვილი ბუნებას იმეცნებ და მე გჭირდება ქრისტე, ის იყვარებს იესოს, როგორც პავლეს კარგად აქვს განმარტებული რომელთა წერილში. ასევე ის პეტრეს, ყველა ეს იოანე და ასე, აი ესენი იცნობდნენ, აი ესენი ახარებდნენ. იმიტომ რომ მათ მართლაც სიხარული ჰქონდათ. მანამდე ეჭვები ჰქონდათ. და ჩვენ ახლა დაშორებული ვართ მაგას 2000 წელი და იმდენი სისულელეები გვაქვს თავი გამოჭედილი. ღმერთისთვის ადგილი საერთოდ აღარ არის. ამიტომ ღმერთი როგორც რიტუალის ფუძემდებელი დაშვებულია ქვეყნებში, თანამდებობაზე განწესებულია ბოთემღუდელები, ვასრულოთ ახლა ამათი იმას გამომარჯოს, ამას ის დღე შეგეწიოს, ეს ანთელი, მანთელი, მუნთელი, არიან ჭამენ ღლები, ხარობენ და გვატყუებენ და აბა წესაგვიგებენ ახლა გვამს გინდა წესი აუგე გინდა ის კუჭში რო გავა კაცი ექსკრემენტს გინდა ის გავუკეთე გინდა ის ამუნთე ის რეებს ლაპარაკობთ კაც სხეული ჩვენი უარგისი არის უარგისია და იმ სხეულში გარკვეული დროით თუ არ აღდგა კავშირი ღმერთთან სხეული ხო აქ მიწას ერთვება გამოუსყიდველი სული კიდე სამშვენელი ღმერთს დაშორდება სამუდამოდ მეორე სიკვდილი გარანტირებულია საიდანაც გამოსავალი აღარ არის დამთავრდა ევანგელია ჯოჯოხეთში აღარ არის აქ არის და ყველას ადამიანიდან მოყოლებული ბოლო ადამიანამდე ყველას ეს ინფორმაცია აქვს ვერავინ ვერ იტყვის რომ მე არ ვიცოდია კონკრეტულად ბიბლიის საკითხვა შეიძლება არ ქონდეს წიგნი არავის მაგრამ გულში რო გვაქვს ეს ესეროა ჩადებული აზრში და ცოტა ტვინი გავანძრიოთ და აგერ ქმნილებათა ხილვით შეიცნობა ღმერთის არსებობა მე ეს ხომ მიგვიყვანს წერილისთან როცა არის ადამიანი
მე იმასაც ეძებ დაწერე ამან წერილი რამე თუ დამიტოვა თუ არა როცა იცნობ პიროვნებას დამიტოვა თუ არა რაიმე სათქმელი და რა არ დაგვიტოვა რო აგერ ამდენი წელია ხო 2000 წელი პლუს 1600 წელი 3600 წელი მოდის ეს ცნობა და ეს ცოცხალ ადამიანებიც არცელებდნენ ამას მაგრამ ვინმე სჯეროდა იღლიაში ახლა წარმოაჩეჩა წერილი ადამს პირდაპირ რა ზეპრის მეტყველება გადაცემდა ადამა თავის შვილებს უთხრა ან დაიჯერებ ან არა იმ შვილებს უთხრეს იმება იმას ასე დაიბრიცა ეს გადმოცემა ზოგმა ეს მოაკლო ზოგმა შეცვალა რაღაცა და ასე გახდა რელიგია და უზნეობა და გათახსირება და წარღვნა აუცილებლად ამას უნდა მოყოლოდა და მოყვა ისე გრძელდება ნოედან მე უკვე წიგნით საბატონო ვართ ისე უკვე წიგნი დაიწერა 5 წიგნეული ისრაელიერს უნდა გაეცნო ყველასთვის ასე მოვიდა ჩემამდე აბატონო დავიბადე კომუნისტების ერთ ჩემამდე ხო მოვიდა ეგა ხო ფიქრობდი მაინც ღმერთის არსებობას ხო ვეძებდი ამას წიგნავა სად არის როგორ წერია და დღეს ყველა პირობაა მაგის სულ ყველას ჩამოურიგდა მიუხედავად ამისა არავის არ აინტერესებს ესა და ისე არიან რა დღეს ყველა ქართულ ოჯახში ბიბლია არის მაგრამ დაარბიან მაინც შიოლაშვილთან ხატებთან ნინოს მარიამი აი მარიამი როგორ არის იცი რაღა ღმერთი იესო ქრისტე რაღა მარიამი პირველ ადგილზე არის მარიამი კაცო ცოდვილი ქალი არის გაწმინდავებული იესო ქრისტემ ყველა გააწმინდავა ვინც იწავა მაგრამ შენ რო ანიჭებ ღმერთის თვისებებს მარიამს ეს მკრახელობა ის ადამიანი ის ღმერთი არ არის არც ერთი ადამიანი კონტაქტში არ შემოვა ჩვენთან გამორიცხულია გარდაცვლილი მხოლოდ შუამავალი იესო ქრისტეა სულიწმინდა რა მარიამი რის მარიამი სულიწმინდის ეპოქა მარიამიზე ვარ დამოკიდებული კაცო და სატანა ხო ამას ცდილობს რამენაირად ადამიანი დამოათაყვანოს და მოატყუოს მოტყუებულია კაცობრიობა მეგობრებო ასე რომ კარგად ვიცოდეთ რაზეა ლაპარაკი როგორ მოხდეს უნდა დაბადება აი მართალი რწმენით იცოცხლებს ესე იგი რწმენით როგორ ვართ გამართლებული ვინ არის რწმენის ობიექტი რა გაკეთა მაცხოვრება როგორ ხდება ძველში ახალი ადამიანის დაბადება ეს არის სასწაული და ამან ეს რწმენა უნდა მოქცეს და შესაბამისად ჩვენ დაბადებული ადამიანის უფრო გაუადვილდება ყველაფერი აბსოლუტურად აქ და გახარებული რწმენით იმის სიხარულში რომ ღმერთს ერთვენ ერთ დღეს შეხვდება და მის ტანჯვას ბოლო მოიღება რამე თუ ჩვენ ნეტარებისთვის ავართ ბედნიერებისთვის გაჩენილი და არა უბედურებისთვის